დღევანდელი საუბრის თემა არის პირველ რიგში ანტონიო გრამში, იტალიელი პოლიტიკური მოღვაწე და თეორეტიკოსი. ამ შემთხვევაში ძნელია გავყოთ ეს პიროვნება, ასე ორ ნაწილად გავმიჯნოთ და ვთქვათ, რომ ის უპირატესობა, რომელიმე მხარეს მივანიჭოთ, იქნება ეს მისი პოლიტიკური საქმიანობა თუ თეორიული მოღვაწეობა, მიუხედავად იმისა, რომ პრინციპში შეიძლება ითქვას ის, როგორც თეორეტიკოსი, უფრო დიდი ზეგავლენის მქონე აღმოჩნდა მეოც საუკუნის და არა მხოლოდ მეოც საუკუნის, ანუ მეოც საუკუნიდან მოყოლებული თანამედროვე კულტურაზე, ვიდრე პოლიტიკური მოღვაწე, თუმცა მისი პოლიტიკური საქმიანობა და თეორიული მუშაობა წარმოუდგენელია ერთმანეთის გარეშე. ძალიან მოკლედ შევეცდები მოხაზო მისი ბიოგრაფიული შტრიხები და ძირითადი აქცენტი მაინც მინდა გადავიტანო თვითონ თემაზე, იმ თემატიკაზე, რომელსაც გრამში ეხებოდა თავის საქმიანობაში, გულისხმობ კიდევ პოლიტიკურ საქმიანობაშიც და თეორიულ საქმიანობაშიც, და მეტი ყურადღება გავამახვილოთ თვითონ თემატიკაზე, იმ კონტექსტებზე, რომელსაც ვესაუბრება გრამში. ეს მნიშვნელოვანი არის სხვადასხვა კუთხით, იმდენად რამდენადაც გრამში მართლაც გამორჩეული მოაზროვნეა ზოგადად აზროვნების ისტორიაში, არა მხოლოდ მემარცხენე ტრადიციას თუ გამოუკვეთავდით და ავირჩევდით, ჩვენ შეგვიძლია განვიხილოთ დამოუკიდებლადაც კი იმ პოლიტიკური კონტექსტებიდან, ან თქვათ მისი პიროვნული განწყობიდან, მისი პიროვნული პოლიტიკური შეხედულებებიდანაც კი, ანუ როგორც მოღვაწე, ანუ რამდენი თქმა მინდა, გრამში არ არის მხოლოდ მნიშვნელოვანი როგორც მარქსისტი ან ნეომარქსისტი თუ მემარცხენე ინტელექტუალი, გრამშის თეორიული ნააზრების გარეშე შეიძლება ითქვას, რომ ძნელი იქნებოდა ძალიან ბევრი რამის გააზრება და გაგება თანამედროვე სამყაროში. ამდენად კიდევ ერთხელ ხასუსვა მის მნიშვნელოვნებას. მაგრამ მინდა ამიტომაც მთელი უფრო მეტი აქცენტი გავაკეთო იმ თემატიკაზე, რომელსაც ის ეხებოდა თავის ნააზრებში. ცალკეულ თემებზე, რომელიც ამ შემთხვევაში გამოვარჩიეთ, სწორედ კულტურული ასპექტები, და ეს კულტურული ასპექტებიც სწორედ გრამშისავე თეორიული პერსპექტივიდან არ არის რაღაცა განკენებული, არ არის თუნდაც კლასიკური მარქსისტული გაგებით ზედნაშენი დამყარებული, ანუ ამ შემთხვევაში ერთგვარად არაბაზისური ან მეურადი მნიშვნელობის გამომდინარე, ვთქვათ, იგივე სოციალურ-ეკონომიკური საწყისებიდან თუ ურთიერთობებიდან. კიდევ ერთ-ორ სიტყვას დავამატებ იმის მნიშვნელობაზე. რა თქმა უნდა, მას პირველ რიგში უზარმაზარი ზეგავლენა აქვს მოხდენილი თავად მის მშობლიურ იტალიურ კულტურაზე. დაწყებული 50-იანი, 40-იანი წლების ბოლოდან 50-იანი წლების შემდგომში 60-70-იანი წლების იტალიური კულტურა, დაწყებული ნეორეალიზმით, როგორც ლიტერატურაში, ასევე კინოში, განსაკუთრებით დიდი ზეგავლენა მოახდინა მან ისეთ მეოც საუკუნის ისეთ გიგანტურ ფიგურაზე, როგორიც არის პიერ პაოლო პაზოლინი, იტალიელი რეჟისორი, მწერალი და თეორეტიკოსი. არა მხოლოდ ვთქვათ შემოქმედებით სფეროებში ძალიან ბევრი მეოც საუკუნის ხელოვანი მოექცა გრამშის ნააზრების გავლენის ქვეშ, მაგრამ ამავე დროს აგრეთვე მეოც საუკუნის თეორიებში. ვთქვათ, ერთ-ერთი ფიგურა, რომელიც ქართველი კითხველისათვის უფრო ადვილად ხელმისაწვდომი არის და ვასახელებდი თანამედროვეობის ერთ-ერთ უდიდეს ისტორიკოსს და კულტურის კვლევარს, იტალიელ მეცნიერს კარლო გინზბურგს, რომლის რჩეული თხზულებების კრებული არის ქართულ ენაზე თარგმნილი და გამოცემული, და ვეცდები აგრეთვე გარკვეული პარალელები გავავლო სწორედ იმ ნაშრომებიდანაც, რომელიც ფეისბუქის ქართულათან თხზულებებში არის ნაჩვენები, იმისათვის, რომ შევძლოთ მიახლოება იმ კონტექსტებთან, რომელსაც აღწერდა და აანალიზებდა ანტონიო გრამში. ახლა რაც შეეხება ბიოგრაფიას, იმიტომ რომ ბიოგრაფიაზე ხაზგასმაც მინდა იყოს განსაკუთრებული ყურადღება მისაქცევა.
არის ხოლმე ზოგადად ესე დამოკიდებულება, რომ ადამიანი შემოქმედი ადამიანი ან მოაზროვნე ადამიანი უნდა განვიხილოთ ხოლმე მის ტექსტებში. მე პრინციპში ვიზიარებ ამ შეხედულებას და მიმაჩნია, რომ თქვათ, ადამიანის პიროვნული თვისებები ნაკლებად კავშირში არის მის ნააზრებთან, მაგრამ ამავე დროს ძალიან საინტერესო და საყურადღებოც კი შეიძლება იყოს, თუ გარკვეულწილად ესეთი პირადული გამოცდილებით შევხედავთ ან ადამიანის ბიოგრაფიული ცხოვრებისეული პერსპექტივიდან და წარმოვიდგენთ მის ცხოვრებას როგორც ერთგვარ ბრძოლას იმ წინაღობებთან, რომელიც ადამიანს უჩნდება ცხოვრების მანძილზე. იქნება ეს როგორც თქვა სოციალური პოლიტიკური თვალსაზრისით, რომ ვიღაცა ან რაღაცა ტიპის ძალები არსებობს, რომლებიც გვიშლის ხელს, პირობები, რომელშიც გვიხდება ცხოვრება და სულიერი აქტივობა შემოქმედება, ან არამარტო სულიერი აქტივობა, სულიერი აქტივობა შემოგვიგულისხმოთ თვალ და ფოთ და ცივილიზაცია. ასევე მხოლოდ გამიჯნულს სხეულისგან და ეს სულიერი აქტივობა არის ცდელობა ამისი დაძლევის, განსაზღვრულობების თუ გარემოებების დაძლევის და ამასთანავე გარკვეულწილად ან მნიშვნელოვანწილად შეიძლება იყოს უზარმაზარი გამოცდილების მიღების სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ ადამიანი გარკვეული მისგან დამოუკიდებელი პირობების გამო აღმოჩნდა თულ სიტუაციაში. მუდმივ კონფლიქტში საზოგადოებასთან ან არამხოლოდ საზოგადოებასთან კონფლიქტში, აი თქვათ იგივე გრაფშის მაგალითი არის საინტერესო იმდენად, თქვენთანაც რომ დავივიწყოთ ერთი წუთით მისი თქვათ ადამიანის პირობული პრობლემები თქვათ საზოგადოებასთან, თუნდაც საკუთარ სხეულთან და საკუთარ ჯანმრთელობასთან. გრამში ძალიან მოგვეხმარება, რომ თარიღები ვახსენოთ, დაიბადა 1891 წელს, გარდაიცვალა 1937 წელს და დაბადების მომენტიდან ყურადღება მივაქციოთ ერთ ძალიან საინტერესო ერთ მნიშვნელოვან ილანს. ის დაიბადა კუნძულ სარდინიაზე, ის იყო სარდინიები. ეს უკვე ამას უკვე აქვს გარკვეული მნიშვნელობა, არა მხოლოდ იმიტომ, რომ სარდინია გეოგრაფიულად შევხედავთ არის იტალიის პროვინცია, კუნძული მოცილებული თვითონ იმ ნახევარკუნძულს, რომელზეც იტალია მდებარეობს. ამავე დროს სარდინიელები შეიძლება ითქვას ეთნიკურად არ არიან იტალიელები, ეს არის ცალკე ენა, მიეკუთვნებიან ფაქტობრივად სხვა ეთნოს, ეთნიკურ ჯგუფს, ვიდრე დომინანტი ეთნოსი იტალიაში იტალიელების სახით. ეს უკვე არის შეიძლება ითქვას ერთ-ერთი პირველი ბუნებრივად გამპირობებული თუ ობიექტურად გამპირობებული პრობლემა, რომელშიც განსაკუთრებით მაშინ მე-19 საუკუნის ბოლოს მეოცის დასაწყისში ადამიანს ავტომატურად უჩნდება ბარიერები მისი ცხოვრების განვითარებისა თუ გარკვეულწილად წინსვლაში, თუ ასე შევხედავთ ამ პერსპექტივიდან, რომ ადამიანი უნდა თავისი ცხოვრების წინ მიიწევდეს და გარკვეული წარმატებისკენ სოციალურ თუ პოლიტიკურ ასპარეზზე ისწრაფოდეს. ამასთანავე სარდინია, მე მგონი, დღემდე რჩება იტალიის ერთ-ერთ ყველაზე ღარიბ პროვინციად და ამას ემატება ისიც, რომ გრამში თვითონ საკმაოდ ხელმოკლე ღარიბი ოჯახიდან იყო, ის იყო მეოთხე შვილი საკუთარი მშობლების. ამას დაემატა ის, რომ გაჭირვებასთან ერთად მათ ერთ-ერთი ბიოგრაფიული ფაქტორია, რომ საკვების დეფიციტის გამო ერთი ნიუანსი იყო, რომ მას ის ვერ იღებდა მისი დაძმანიც ასევე საკმარის საკვებს და ფიზიკური ჯანმრთელობის გაუარესებას უწყობდა ეს ხელს. მეორე ნიუანსი არის, ის იყო 3 თუ 4 წლის ასაკში ერთ-ერთ მის გამზდას ხელიდან გაუვარდა, მიიღო მძიმე დაზიანება ორგანიზმის და უზიანდა ხერხემალი, რის გამოც ის აღარ იზრდებოდა, ანუ მის ზრდასრულ ასაკში მიაღწია 150 სანტიმეტრს. დავაკვირდეთ აი თითქოს მეორე ხარისხოვან ნიუანსებს, რომლებიც მის ცხოვრებაში ჩნდება.
და ეს ნიუანსებით ბიოგრაფიული დეტალებიც საკმაოდ დიდ როლს თამაშობენ. ხერხემლის დაზიანების შედეგად განვითარდა მთელი რიგი დაავადებებისა, რომლითაც ის მძიმედ იტანჯება მთელი ცხოვრების მანძილზე. მას პერიოდულად უხდება მოძრაობა ნერვულ კლინიკებში და თანაც იმ ფონზე, რომ მას ძალიან უჭირს, ეკონომიურად ძალიან უჭირს. ფაქტობრივად მის ცხოვრებას თუ გადავხედავთ, შეიძლება მოგვეჩვენოს, შევადაროთ, რა ვიცი, აგეოგრაფიულ თვისებას, მოწამეობრივ ცხოვრებას და მუდმივ ბრძოლას, აი სწორედ აი ამ გამპირობებულ ობიექტურ პირობებთან თუ გარემოებებთან, რომელშიც მას უხდება განსაკუთრებით ძლიერი სულიერი სიმტკიცის გამომუშავება იმისათვის, რომ ელემენტარულად ფიზიკურად გაუძლოს აი ამ ზეწოლებს. მგონი ახლა ხაზგასმა მინდა იმის გამოც ახლა გავხსნა ეს მინიშნებები, ჩვენ ვართ ყველანი იმის გამო, რომ ცხოვრობთ ეკონომიურად სუსტ ქვეყანაში, ყოველთვის ვაწყდებით ძალიან მძიმე პრობლემებს და ხშირად გვიხდება დიდი ბრძოლის ფასად თუნდაც ელემენტარული ისეთი ნაბიჯების გადადგმა, რომელიც, რა ვიცი, ვთქვათ, უფრო განვითარებულ ქვეყანაში ცხოვრა, ბევრად სუბუქი გვექნებოდა ეს ყველაფერი. მაგრამ აი გრამშის ცხოვრება და მისი გამოცდილება არის ნიმუში, მაგალითი იმისა, რომ მძიმე გარემოებებს შეუძლია ადამიანი სულიერადაც და ფიზიკურადაც ისე გაამტკიცოს, რომ ყველაფერი ნეგატიური, ყველაფერი ობიექტურად გამპირობებული მის ცხოვრებაში სულიერ ნეგატიური შინაარსის აქციოს გამოცდილებად. გამოცდილება უკვე ნიშნავს არა იმას, რომ მე რაღაცა გავშინჯე, რაღაცას გემო გავუსინჯე და მე ვიცი ეს თქვა რა არის, აი თქვა მოწიე სიგარეტი და ვიცი რა არის, მოქმედება სიგარეტს, ან დავლიე ალკოჰოლი, ან რაღაცა მივიღე ნარკოტიკი და ასე შემდეგ. ამ ტიპის გამოცდილებებზე არა ლაპარაკი, იმიტომ რომ ხშირად გამოცდილება იგივდება ამ რაღაცის გასინჯვასთან. ამ შემთხვევაში გამოცდილებას ენიჭება უფრო მეტი მნიშვნელობა, ის გულისხმობს იმას, რომ ყველაფერი, რაც ნეგატიური იქნება თუ პოზიტიური ცხოვრებაში, შემოვატრიალო და გავიაზრო, ანუ მე მივიღო დამატებითი ბიძგი, დამატებითი ინსპირაცია იმისათვის, რომ დავინახო ის, რაც შეიძლება ნორმალური განვითარების პირობებში ჩემთვის ხელმიუწვდომელი ყოფილიყო. ანუ ფაქტობრივად ის შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის, რაც უარყოფით შინაარსის ქონია ადამიანს, მას აქ შესწევს ძალა, შესწევს პოტენციურად მაინც აქვს ის უნარი ყოველ ადამიანს, რომ აქციოს გამოცდილებათ, ანუ გაიაზროს და სწორედ მოხვდეს, ადამიანი ხვდება გარკვეული ტიპის მდგომარეობებში, საიდანაც მას ისეთი ტიპის ჭეშმარიტებები ეხსნება და ისეთი ტიპის ხედვა უვითარდება, რომელიც ასე ვთქვათ, ჰარმონიული განვითარების ან გარკვეულწილად განებივრებულობის ბედით თუ ცხოვრების განებივრებულობის პერსპექტივიდან არ იქნებოდა. ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი გამონათქვამი გრამშის, მე ხა შეგახსენებთ ამას, შეიძლება ვიცოდეთ იმის გამოც, რომ გრამშის ქართულ სამყაროში, შეიძლება არა ქართულ ენაზე, მაგრამ ქართულ სამყაროში ალბათ პირველი შემომტანი თუ მხსენებელი იყო ქართველი ფილოსოფოსი მერამ მამარდაშვილი, რომელსაც არა ერთხელ უციტირებია და ყველაზე ხშირად უციტირებია სწორედ ეს ფრაზა გრამშისა: გონების პესიმიზმი და ნების ოპტიმიზმი. სრული კონტექსტი ასეთია: საჭიროა გამომუშავება ან აღზრდა ადამიანში ხიზელი ნებისყოფიანი ადამიანების შექმნა, რომლებსაც არ ექნებათ დაეჭვება და ანუ არ შეეშინდებათ და ან შეიძლება ითქვას ყველაზე რთულ შიშებსაც გადალახავენ და ახლა პირდაპირ ესე რომ თარგმნოთ, არ ავარდებიან ყველა სისულელეზე. აი ანუ რაღაცა ყველა სისულელე, რომელსაც შეიძლება ადამიანმა მოკრას ური ან თვალი და ინახოს, მოიხიბლოს მისით და ადვილად წამოებოს მასზე,
აი ეს სწორედ ამისთვის ჭირდება მას სიფხიზლე და ნებისყოფა მოთმინების უნარი. მოთმინების უნარი თუნდაც იმისა რომ ამოჩდით არაკომფორტულ გარემოში, ძალიან გავამარტივოთ ვთქვათ, რა ვიცი, ყოველდღე ვიწევს 9 საათი ჯდომა ლექციებზე, რაც დამღლელი არის, მაგრამ ადამიანი სწორედ ნებისყოფით უძლებს იმას ამ სირთულეებს და აქცევს მას პოზიტიურად. იყენებს საკუთარი სიმტკიცის კიდევ უფრო მეტად გასამართლებლად. აი სწორედ ამის შემდეგ ამბობს ამ ფრაზას გონების პესიმიზმი და ნების ოპტიმიზმი. ესეც ძალიან ცოტა ფრაგმენტული, შემჭიდროებული, შეგვიძლია ვთქვათ, პოეტური აფორიზმია გრამშისა, რომელიც, რა თქმა უნდა, განმარტებას და ახსნას მოითხოვს იმისათვის, რომ გავიგოთ, რაზე არის ლაპარაკი. ძირითადად ძალიან ხშირად დავინახავთ ხოლმე ამ ფრაზას ისეთ კონტექსტში და რა თქმა უნდა ლეგიტიმური არის ასეთი ინტერპრეტაცია, რომ გონიერება ადამიანს ხდის პესიმისტად. ანუ ოპტიმიზმი არ ნიშნავს, ანუ გონიერი ადამიანი დგება პესიმისტურ მდგომარეობაში, ვარდება პესიმისტურ მდგომარეობაში, გონება კარნახობს, გვაცნობიერებს, თუნდაც წავიკითხოთ ეს, რა ვიცი, ჩავსვა სოციალურ კონტექსტში, რომ სამყარო არის უსამართლობით ცავზე, სამყარო არის ჩაგვრაზე, ძალადობაზე, არა თანასწორობაზე, არა თანაგრობაზე აგებული. ანუ შეგვიძლია დავინახოთ, რომ გონება რასაც გვაჩვენებს და ჩვენი გონებრივი უნარები, სამყაროს ის ხატი, რომელსაც სწორედ გონება წარმოქმნის, ან ვიხატავს, არ გვაძლევს ოპტიმისტური განწყობის საშუალებას. ასეთ შემთხვევაში ის ძალა, რომელსაც ჩვენთვის, ჩვენი ვიტალობის, ჩვენი სასიცოცხლო ენერგიების შენარჩუნება შეუძლია და გარდა მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება მე წინასწარ შემეძლოს გონებით განჭურეთა იმისა, რომ არ ძალმიც ჩემს არ ხელმეციფება ის, რომ სამყარო ვაქციო რაღაცა ესეთი გავაუმჯობესო იმ დონეზე, რომ ყველაფერი იყოს კარგად, ყველაფერი იყოს მისაღები, მე მაინც არ ვყრი იარაღს, ვინარჩუნებს სულიერ სიმტკიცეს და ჩემი ნება ვიმუშავებ ნების ოპტიმის. ანუ მე არ ვნებდები სამყაროს. არ ვნებდები მაშინაც კი, როდესაც ყველაფერი არის ჩემ წინააღმდეგ მომართული. და ფაქტობრივად კიდე რატო მინდოდა და მინდა რომ დავაკავშირო სწორედ ეს ბიოგრაფიულ ფაქტორთან, მისი ცხოვრება არის არაჩვეულებრივი ილუსტრაცია სწორედ გონების პესიმიზმისა და ნების ოპტიმიზმისა. ანუ მე მაინც არ ვაფუარს, მე მაინც მივიწევ წინ და მიუხედავად ყველა სირთულისა, რომ და ამ უთანასწორო, საოცრად უთანასწორო ბრძოლაში წარმატების მოგების შანსები ძალიან დაბალია, ის არ არის, არ ვყრი იარაღს და მივიწევ წინ, არ ვნებდები. იცით, ერთი ამბის გახსენება მინდა კიდევ გრამში ცხოვრებიდან. ერთ-ერთმა გაზეთმა 10-იანი წლების დასაწყისში, 20 საუკუნის 10-იანი წლების დასაწყისში, უფრო კონსერვატორულმა გაზეთმა სოციალისტებს უწოდა იდიოტები. და თქვა, რომ ნუ სოციალისტები არიან იდიოტები და ყველა, ვინც სოციალისტურ პოზიციაზე დგება, არის იდიოტი და ასე შემდეგ. ამაზე გრამში დაწერა საპასუხო წერილი, რომელსაც ასევე უწოდა იდიოტა. იდიოტა იტალიურად ნიშნავს იდიოტს. და ყველაზე საინტერესო ნიუანსი ის არის, და აი თქვენ თვითონ შეგიძლიათ უკვე ის, რასაც როგორც მე გრამშის პერიფრაზირებას შემოგთავაზებ, დააკავშიროთ სხვა თემებს, როგორც თქვენი ასოციაციები ამის საშუალებას მოგცემენ. გრამში პასუხობს ასეთნაირად, რომ იწყებს სიტყვა იდიოტის ანალიზს. იდიოტი ბერძნული წარმოშობის სიტყვაა და ასე პირდაპირ ერთი ციტატა რომ შემოგთავაზოთ. იდიოტი არის ის, ვინც განსხვავდება
რომელიც სხვანაირად ლაპარაკობს ვიდრე უმრავლესობა. იდიოტა შეიძლება იყოს ან არის პირველ რიგში უბრალო რიგითი ჯარისკაცი. მისი მნიშვნელობა ასე გადმოიცემა ადამიანი, რომელიც თავისი საკუთარი თავით აზროვნებს, ან ფიქრობს. შესაბამისად, რას ნიშნავს საკუთარი თავით ან საკუთარი უნარით აზროვნება? შესაბამისად, როდესაც ადამიანი ბედავს და იწყებს ისე ფიქრს, ისე აზროვნებას, არა გათვლით იმაზე, რომ დავთვალოთ რამდენი ვართ აქ და ვცადოთ, რომ ისე ვილაპარაკო, რომ ყველა მოეწონოს, ყველას გაუხარდეს, ან ეს ვთქვათ, ეს კონფორმისტული მომენტი ნაკლებად საინტერესო შეიძლება იყოს, არ ის ყველაზე ცოტი მარტივი და პრიმიტიული ფორმაც კი არის. იაზრომან იფიქრო ისე კი არა იმ ინსტრუმენტებით, იმ სტერეოტიპებით ან იმ ფორმებით, რომელიც ყველასთვის არის ნისანები, არამედ გაბედო და თქვა შენი მრწამსი თუ შენი აზრი გამოთქვა პირდაპირ. ამ შემთხვევაში სწორედ გრამშის მიხედვით და გამომდინარე საფუძვლად უდევს მის ამ აზრს დაბრუნება ბერძნულ ძირებთან, ამ სიტყვის იდიოტის ეტიმოლოგიასთან, ბედავ იყო განსხვავებული. და შენი ნააზრევი არ ემთხვეოდეს უმრავლესობის შეხედულებებს. შეგვიძლია აქედან გამოვიყვანოთ გარკვეულწილად, რა ვიცი, ადამიანი, რომელიც პროვოცირებს უმრავლესობის აზრს. პროვოცირებს, ანუ პირისპირდება და ანგრევს გარკვეულ ყველასთვის მიღებულ აღიარებულ ჭეშმარიტებებს და სტერეოტიპებს. ჩვენ ვიცით კულტურაში ამისი არაერთი მაგალითი. ანუ იდიოტი, რომელიც ჩვეულებრივად იხმარება ნეგატიური შინაარსით, ვიცით კულტურის გამოცდილებებით, კულტურის ისტორიიდან, ლიტერატურის ისტორიიდან, ლიტერატურულ მაგალითებსაც ვავიღებთ, როდესაც მას დადებითი კონოტაცია აქვს. მე შემიძლია კიდე დამატებით იმათვის, ვინც ესწრებოდა დოსტოევსკიზე კურს, შევახსენო სწორედ დოსტოევსკისეული გაგებაც იდიოტის, სხვა შორის ვიცით აგრეთვე მისი ჩანაწერებიდან თუ პროექტებიდანაც, რომ ვთქვათ, იგივე ძმებ კარამაზოვებშიც იდეალი სახე, რომელიც შექმნა მას სურდა, მაგრამ არ შეუფნია და არ გამოუვიდა, ნუ ეს იყო ისე და ისე ალიოშა კარამაზოვის ფიგურის ირგვლივ, თუმცა მან შეცვალა ეს პროექტი. ეს იყო ისევ და ისევ გარკვეულწილად იდეალური ადამიანის, იდიოტის სახით გამოხატული იდეალური ადამიანის ხატის შექმნა. 4 წლის ასაკში გრამში იმდენად მძიმედ დაავადდა, რომ დედამისმა შეუკვეთა კუბო და მიცვალებული სპერანგი. და დარწმუნებული იყო, რომ ეს უკვე დღე-დღეზე მოხდებოდა და სხვა შორის ეს მისი დაკრძალვის დასაკრძალავი კომპონენტები ინახებოდა წლების განმავლობაში მათ ოჯახში და ფაქტობრივად მთელი მისი ბავშვობის განმავლობაში საკუთარი მშობლები, დედა, მამამისს კიდეც ალბათ უბედურება შეემთხვა, ის დააპატიმრეს და 5 წელიწადზე მეტი პატიმრობაში ყოფნა მოუხდა, ელოდნენ მის სიკვდილს. და ისევ და ისევ შეიძლება ითქვას, რომ აი სწორედ მისი რაღაც წარმოუდგენლად ძლიერი მებისყოფის და სიმტკიცის შედეგად მან მოახერხა ის, რომ დაეძლია ასე ვთქვათ, მისგან დამოუკიდებლად, მისგან დამოუკიდებელი გარემოებებით განპირობებული ავადმყოფობა და გადარჩენილი იყო ფიზიკურად. ამავე დროს ის სკოლაში ახერხებს იმას, რომ სკოლა დაამთავრა მაქსიმალურად მაღალი შეფასებებით და მიეცა მას სტიპენდია უნივერსიტეტში სასწავლებლად. ეს სტიპენდია იყო თვეში 70 ლირა. ეს რომ დიდი თანხა არ არის, შეგვიძლია იმის მაგალითზეც გავიგოთ, რომ სარდინიიდან ტურინამდე, სადაც ის მერ გადასახლდა, გზას ბილეთს ჭირდებოდა 45 ლირა.
ანუ მისი სტიპენდია იყო ერთჯერადი მგზავრობის ნახევარზე ნაკლები. Და ამით და ვინაიდან ის იმდენად ხელმოკლე ოჯახიდან იყო, რომ ოჯახს ფაქტობრივად მისთვის დახმარების გაწევა არ შეეძლო, იძულებული იყო ეცხოვრა 70 ლირით. ტურინში, რომელიც ამბურსარი იტალიის ინდუსტრიული ცენტრი, იქ არის მოთავსებული უმეტესობა ქარხნების, ამავე დროს ეს ზომილი ტურინის უნივერსიტეტი, სადაც ის აგრძელებს შემდგომში სწავლას და აქ კიდევ მეტად უარესდება ჯანმრთელობა, რამდენადაც ის ნახევრად ხშიერია. ჰქონია შემთხვევები, რომ ის შიმშილისგან გონებას კარგავდა და საერთოდ ვერ ახერხებდა სახლიდან გამოსვლას. შიმშილის ნიადაგზე, როგორც წერს, თვითონ ჰქონდა მას ჰალუცინაციები და მოკლედ ბევრი არ გავაგრძელოთ. არა ადამიანურ პირობებში უხდება მას სწავლის გაგრძელება. გაუმართლა იმ თვალსაზრისით, რომ ის გახდა იმდროინდელი იტალიის და ალბათ არა მხოლოდ იტალიის, ერთ-ერთი ყველაზე წამყვანი ევროპელი, იმდროინდელი ევროპელი მოაზროვნის, იტალიელი ფილოსოფოსის და ისტორიკოსის ბენედეტო კროჩეს სტუდენტი. და ბენედეტო კროჩემ მასეც და ისევე როგორც რაღაცი მოცავების იტალიურ კულტურაზე საკმაოდ დიდი ზეგავლენა მოახდინა. ბენედეტო კროჩე იყო ტიპიური ლიბერალი თეორეტიკოსი. ახლა ლიბერალი, რა თქმა უნდა, ჩვენ მოაურებთ დღევანდელ ქართულ კონტექსტში სულიერ გაუგებარი მნიშვნელობით ხმარებას ამ ტერმინისა. უკვე რაღაცა ვინ რა მნიშვნელობას დებს, მე მგონი თვითონაც უკვე აღარ იციან ყველას, ზოგი ნეგატიური მნიშვნელობით, ზოგი პოზიტიური მნიშვნელობით, სადაც რააზე ალაპარაკი რომ ვერ გავიგებთ, რომელ ლიბერალიზმზე. მე-20 საუკუნის დასაწყისისთვის ლიბერალიზმი ეს არის პრინციპში უფრო ესეთი კლასიკური გაგებით ლიბერალიზმი, დამყარებული მათ შორის იმ წმენაზე, რომ შუალედური მდგომარეობა კონსერვატორულ პოზიციებსა და ამავე დროს რადიკალურ, იქნება სოციალისტური თუ შემდგომში უკვე კომუნისტურ იდეოლოგიებს შორის, გარკვეულწილად შუალედური მდგომარეობის შენარჩუნება, გახსნილობა ამავე დროს სამყაროსადმი, გახსნილი დამოკიდებულება და ასე შემდეგ. ლიბერალი თავის თავში მოიცავს ამავე დროს განათლებულ დავარკვათ ელიტას. განსაკუთრებით ცხადად ეს ჩანს ესპანელი ფილოსოფოსის ხოსე ორტეგა ი გასეტის ნაშრომებში, ყველაზე მეტად მასების ამბოხში, სადაც ის წიგნი ორტეგა ი გასეტის იქვე დაიწერა 1930 წელს და ორტეგა ცდილობდა სწორედ აი არეულ და დაძაბულ სამყაროში გამოენახა გზა გამოსავლისა. ერთი მხრივ არსებობს ფაშიზმი, რომელიც ტრიუმფით მოიწევს დასავლურ კულტურულ საზოგადოებაში, იტალიური, გერმანიაში მიმზადებიან ნაცისტები ხელისუფლების ჩასაგდებად, იტალიაში უკვე ჩაგდებული აქვთ, ესპანეთში, და მეორე მხრივ ბოლშევიკური საბჭოთა კავშირი და ორტეგას, ვინც წაგიკითხავთ ორტეგა ი გასეტის ფასების ამბოხი, გეხსოვებათ, რომ აი ამ ორ მისი აზრით სრულიად დესტრუქციულ და დამანგრეველ ტოტალიტარულ სისტემას შორის გამოსავალს ხედავს, რომელიც ეყრდნობა მასებს, ეყრდნობა მასების ამბოხს და მასებს ორტეგა განსაკუთრებით ნეგატიური ფორმით ახასიათებს, ნეგატიური ნიშნით ახასიათებს. გამოსავალი, ერთადერთი გამოსავალი უნდა იყოს, მისივე სიტყვით რომ ვთქვათ, რჩეულთა მართველობა. ის გულისხმობს სწორედ რჩეულებში ადამიანებს, რომლებსაც გარდა იმისა, რომ აქვთ შესწევთ ინტელექტუალურად უნარი იმისა, რომ გაიაზრონ და მართონ, ამავე დროს თავი აქვთ გადადებული გარკვეული მაღალი მიზნებისათვის. ძალიან სპეციფიკური და უცნაური დახასიათება ორტეგას მხრიდან რჩეულობის ან ელიტარობის იდეისა. ელიტარობაში აქ არანაირად არ იგულისხმება, ვთქვათ, რაღაცა წარმომავლობითი თუ ეკონომიური ფაქტორით გამიმობებული ელიტა, რომელიც დღეს ვთქვათ, დევანდელ საქართველოში ასევე სულ ოდიოზური და
რავციურ დაახასიათოს ჩემთვის სუბიექტურად სულიად ამასაზეის არის. მეოცალკუნის დასაწყისი ჩვენ წინა საუბრისას ვლაპარაკობთ მოდერნიზმის კულტურაზე. მოდერნიზმის კულტურა თავისი სხვადასხვა მიმდინარეობებით იქნება ეს ავანგარდიზმი, ფუტურიზმი, დადაიზმი, ხელოვნებაში გაჩენილი მიმდინარეობებს ვახსენებდით, სიურეალიზმი შემდგომში დადაიზმის დადაიზმიდან წარმომდგარი და ასე შემდეგ. მათ აქვთ ერთი ნიშანთვისება გამიჯვნისა, გაბატონებულ ბურგერულ საზოგადოებისგან. და ასეთ ვითარებაში, ანუ ძირითადი კრიტიკის თუ ჩვენ შემთხვევაში უბრალოდ კრიტიკა არ არის, ეს რადიკალური გამიჯვნის, რადიკალური თავდასხმის ან ამბოხის ობიექტიც არის სწორედ ბურგერული მატერიალურ ღირებულებებზე ორიენტირებული საზოგადოება. ბურგერული საზოგადოება, რომელსაც რომელიც ხელშიც არის გარკვეული ქონება, რომელიც ისწრაფვის თავისი ქონების გაფართოებისაკენ და ასე შემდეგ. ჩვენ თუ დავაკვირდებით იმ იდეოლოგიურ სიტუაციას ევროპაში პირველ რიგში, რამდენადაც ევროპა არის ამ დროს ერთმნიშვნელოვანი დომინანტური პოლიტიკური და ეკონომიკური ძალა მთელ მსოფლიოში, ევროპული სახელმწიფოების მიერ არის კოლონიალიზებული იმ დროს მთელი სამყარო, ამერიკა ჯერ კიდევ არ გამოსულა ასპარეზზე თავისი ელი ძალებით და ის ფაქტობრივად სწორედ პირველი მსოფლიო ომის შემდეგ ხდება მნიშვნელოვანი პოლიტიკური და ეკონომიკური ძალა. ჩვენ დავინახავთ ერთ უცნაურ სიტუაციას, ახლოვდება პირველი მსოფლიო ომი 1914 წელი და ევროპელ ინტელექტუალთა დიდი ნაწილი დამოუკიდებლად იმისა არიან ისინი მემარჯვენე თუ მემარცხენე პოზიციებისა ფაქტობრივად მიესალმებიან ომის დაწყებას. მათ შორის ისეთი დიდი ფიგურები, როგორიც არის შემდგომში მეოცალკუნის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ჰუმანისტური პოზიციის წარმომადგენელი გერმანელი მწერალი თომას მანი. თომას მანი წერს უზარმაზარ წიგნს აპოლიტიკურის განაზრებანი, საკმაოდ დიდი მოცულობის წიგნია, რომელშიც ის მეხე ღიად მისალმებაზე არ არის ლაპარაკი, მაგრამ ფაქტობრივად ამართლებს და მხარს უჭერს ომის დაწყებას. ასეთი იყო ძალიან ბევრი დიდი მოაზროვნის თუ ინტელექტუალის პოზიცია, განსაკუთრებით ხელოვნების სფეროს წარმომადგენლებისა. და ერთ-ერთი იმპულსი, ვთქვათ, აი რატო უჭერთ მხარს ომს, იმიტომ რომ ომი გააცოცხლებს აი ამ დამდარებულ, დამხატებულ საზოგადოებას, ბურგერულ საზოგადოებას, რომელსაც არაფერი გარდა მატერიალური ინტერესებისა, არაფერი გარდა ძღომისა და გამდიდრებისა და მაცხოვრების გაცდისა სხვა ინტერესი არ გააჩნია. და ამ შემთხვევაში ისინი, როგორც ძალიან ბევრმა შემდგომში გააცნობიერა, მათ შორის თომას მანმაც, ვერ ან თვალს უჭავენ, ან არ უნდათ იმისი დანახვა, ან ვერ ახერხებენ, რომ პირველი მსოფლიო ომი, რომელსაც იმპერიალისტურ ომსაც უწოდებენ ისტორიკოსები, არის სწორედ ახალი, არათუ უბრალოდ ძალთა ახალი გადანაწილებისაკენ მიმართული, არამედ ახალი გამდიდრების წყაროების ჩაგდებისაკენ მიმართული. ის ფაქტორი, რომ თქვა გერმანია ერთ-ერთი მოწინავეა, გერმანიის იმპერია ამ ომში და ერთ-ერთი დამწყები და დამქაში ამ ომის, აიხსნება სწორედ იმ ფაქტორებით, რომ გერმანია, ну, так сказать, философиური კუთხიდან თუ შევხედავთ ჰელმუტ პლესნერის გერმანელი ფილოსოფოსის, რომელიც გერმანიას უწოდებს დაგვიანებულ ნაციას, ანუ გერმანელი ერი, გერმანული ნაცია, ეს არის ვიან ჩამოყალიბებული ფაქტობრივად მას შემდეგ, რაც გერმანია გაერთიანდა და იქცა რაიხად, ანუ იმპერიად, და ეს მოხდა 1871 წელს.
მანამდე ეს ნაცი არ არსებობს და შესაბამისად მას არ აქვს ესეთი პოლიტიკური ეკონომიური ფაქტორები ვარაუდობთ თითქმის არ აქვს კოლონიები. მაშინ როდესაც არსებობს ბრიტანეთის იმპერია თავისი ტერიტორიებით ყველაზე დიდი რაც კი კაცობრიობის ისტორიაში არსებულა. ამაში ითვლება კანადაც, ავსტრალიაც, აზიაში, აფრიკაში კოლონიები, საფრანგეთი რესპუბლიკა, რომელიც ამავე დროს არის უზარმაზარი კოლონიზატორი ქვეყანა და ეს მოდის რაღაც მე-20 საუკუნის მეორე ნახევარშიც კი არ სრულდება ეს პროცესი და თუ გავიხსენებთ იმ დღემდე ფრანგებისთვის ერთ-ერთ ყველაზე სამართლებრივ ისტორიულ ალჟირის ომს. და მცადე რუსეთი, ავსტრია, ავსტრო-უნგრეთის იმპერია, ერთდროს ევროპის ჟანდარმად წოდებული და ხალხთა საპყრობილედ წოდებული და ოსმალეთის იმპერია, რომელიც უკვე სულ ზღაფავს და ფაქტობრივად ის საბედისწერო პირველი მსოფლიო ომი უზარმაზარი ადამიანის მსხვერპლით პირველად გამოიყენება დიდი ტექნოლოგიების მიღწევას ფაქტობრივად ტექნიკის ომი, პირველი ტექნიკის ომი კაცობრიობის ისტორიაში კატასტროფული და დამანგრეველი შედეგი, რომელმაც შეცვალა გარკვეულწილად შეცვალა ადამიანის ცნობიერებაც. მაგრამ კიდევ ვიმეორებ, არსებობს გარკვეული ტიპის შეთანხმება თუ თანხვედრა პოზიციებისა სულიად რადიკალურად განსხვავებული შეხედულებების და პოლიტიკური პოზიციების მოაზროვნებს შორის, ახელოვანებს შორის. ანუ მემარჯვენე რადიკალები და მემარცხენე რადიკალები დგებიან ფაქტობრივად ერთ პოზიციაზე. გამომდინარე მათი ერთობლივი საერთო მტრისა, ან ზიზღის ობიექტისა, ეს არის ბიოგეური საზოგადოება. რატო გავაკეთე ესეთი შესავალი? ანტონიო გრამში, დაუბრუნდით ისევ გრამშის, 1913 წელს ხდება იტალიის სოციალისტური პარტიის წევრი. იტალიის სოციალისტური პარტია არაერთგვაროვანი არის, საკმაოდ სერიოზული პოლიტიკური ძალა. და მისი ერთ-ერთი ლიდერთაგანი არის ბენიტო მუსოლინი. შემდგომში ცნობილი თავისი მეტსახელით დუჩე და ცნობილი იტალიური ფაშიზმის, როგორც იტალიური ფაშიზმის ერთ-ერთი პატრიარქთაგანი და იტალიის დიქტატორი. შიდა პოლიტიკური კამათების დროს არსებობს ესეთი ბიოგრაფიული მომენტი, ის ხო სოციალისტური პარტია, იტალიის სოციალისტური პარტია ემიჯნება იტალიის მონაწილეობას პირველ მსოფლიო ომში. და ისინი კატეგორიულად მოითხოვენ, რომ იტალიამ დაიცვას ნეიტრალიტეტი. პარტიის შიგნით ჩდება დაჯგუფება, რომელსაც სათავეში უდგას ბენიტო მუსოლინი და ეს იწვევს კიდევაც სოციალისტური პარტიის პირველ გახლეჩვას. ბენიტო მუსოლინი მოითხოვს პირიქით იტალია უნდა აქტიურად ჩაებას პირველ მსოფლიო ომში საკუთარი ძალების გამოყენებით და აწარმოოს ინტერვენციული პოლიტიკა. ამ დროს პარტიებში არსებობს გარკვეული დაჯგუფებები, წრეები და ერთ-ერთი თანამოაზრეთაგანი ბენიტო მუსოლინის, მასთან დაახლოებული პირი, თუ მისი წრის წევრი არის ანტონიო გრამშიც. რასაც მერე ძალიან ხშირად როგორც ბრალდებას ისე უყენებდნენ მას. ამავე დროს, ჯერ კიდევ ტურინში სწავლის პერიოდში, გრამშის თანაკურსელი შეიძლება ასე უწოდოთ, თუ იმ დროინდელ სიტუაციას ეს მიესადაგება, გულისხმობ აკადემიური სისტემების, არის კიდევ ერთი სარდინიელი პიროვნება, ასევე ძალიან ცნობილი შემდგომში იტალიის ისტორიაში, პალმირო თოლიათი. ალმირო თოლიათი შემდგომში იტალიის კომპარტიის რეორგანიზატორი და მრავალი წლის განმავლობაში მისი ხელმძღვანელი. ცნობილი იმითაც, რომ პალმირო თოლიათი პრინციპში ორი განსაკუთრებული
ვაცილის გამო გახდა ეს ცნობილი, გარდა იმისა, რომ დიდი ხანი იყო იტალიის კომპარტიის ლიდერი. ცნობილი გახდა როგორც ეგრეთ წოდებული კათოკომუნიზმის შემქმნელი, და ამაზე ხა ვერ მოგახსენებთ, და მეორე როგორც გრამშის პირველი გამომცემელი. რა არის კათოკომუნიზმი, რადგან ვახსენე ხავე განმარტავ, ვინაიდან იტალიის მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა იყო ბორწმუნე კათოლიკე, და თავდაპირველად იტალიის კომპარტია, ისე როგორც მემარცხენე პარტიები ცდილობენ, და არა მარტო მემარცხენე პარტიები, და ამასაც მოგახსენებ, ცდილობენ გაემიჯნონ მორწმუნეობას გამომდინარე მათი იდეოლოგიური პოზიციებიდან და დაუპირისპირდნენ თვითონ ეკლესიას, რომელიც არის ძალიან დიდი ავტორიტეტის და ზეგავლენის მქონე დღემდე იტალიაში. კათოლიკური ეკლესია საკუთარ სახლშია, როგორც ამბობენ. ხოლმე თოლიათი ცვლის ამ დამოკიდებულებას და ის კომუნისტური პარტიის კარებს უღებს კათოლიკეებსაც და მიაჩნია, რომ არანაირი კონფლიქტი მორწმუნეობასა და კომუნისტურ იდეოლოგიას შორის არ არსებობს და არც უნდა არსებობდეს. ეს იყო ძალიან დიდი პარადიგმის შეცვლა იტალიის ზოგადად სოციალისტური კომუნისტური მოძრაობების ისტორიაში. თუ ნახავთ YouTube-ზე, შეგიძლიათ ნახოთ პალმირო თოლიათის დაკრძალვა. ჩემი პირველი რეაქცია იყო, რომ შეიძლება ვერცხი განასხვავოთ ეს სასულიერო პირის დაკრძალვიდან, იმიტომ მოდიან იტალიელი კომუნისტები, იჩოქებენ მისი საპოპულის უბოს წინაშე და ბიჭვარს იწერენ. ანუ ფაქტობრივად ასრულებენ რელიგიურ რიტუალს, კომპარტიის ხელმძღვანელის დაკრძალვის, თუ მისი პანაშვილის ცერემონიას. აი, ეს იყო საკმაოდ უცნაური და გარდამტეხი, ამ შეგვიძლია ვთქვათ, პარადიგმის შეცვლას უკავშირდებოდა. გარკვეულ წილად თოლიათის ეს ნაბიჯი, და ცდილობ ახლა წავიდეთ იმ მიმართულებით, რაც ჩვენი დღევანდელი საუბრის ესეთი მთავარი თემაა, გამპირობებული არის მის მიერ გააზრებული გრამშის თეორიების, თეორიებითაც. ახლა ცოტა შორიდან მოვიდე. იტალიის ისტორიაში და ამ არა მხოლოდ იტალიის, ახლა თუ როდესაც გვაქვს იტალიაზე საუბარი, უნდა გავითვალისწინოთ, რომ იტალიური კულტურა ძალიან დიდი ეს არის ნაწილი ევროპული კულტურისა. მიუხედავად იმისა, რომ არ არსებობს ახლა ევროკავშირი და ვთქვათ დღევანდელ კონტექსტში როგორც ვლაპარაკობთ, რომელიმე ერთ ევროპულ ქვეყანაზე იქნება ვთქვათ ისეთი დომინანტი, ეკონომიურად და პოლიტიკურად დომინანტი, როგორიცა გერმანია, ის გამოც ვთქვათ ბევრი აკრიტიკებს კიდევაც გერმანიის თანამედროვე გერმანიის პოლიტიკას და განსაკუთრებით მისი ამჟამინდელი კანცლერის, რომ ის არის ფაქტობრივად გამგებელი მთელი ევროკავშირისა. ევროპა კულტურულად ეს არის ერთი ღია, ერთი კულტურული კონტექსტი, ერთ კულტურულ სივრცეს წარმოადგენს. შესაბამისად, ის რაც ხდება, ვთქვათ, იტალიურ, გერმანულ, ფრანგულ, ბრიტანულ და ასე შემდეგ კულტურებში, ის ზეგავლენას ახდენს არა მხოლოდ ერთ კონკრეტულ ქვეყანაზე, არამედ მთელ კონტინენტზე, მთელ კულტურულ სივრცეზე, რომელშიც შეგვიძლია მოვიაზროთ ზოგადად ევროპა. იქნება ეს პოლიტიკური თვალსაზრისით, ეკონომიკური თვალსაზრისით თუ კულტურული თვალსაზრისით. განსაკუთრებით კულტურული თვალსაზრისით თუ შევხედავთ, მთელი ეს პროცესები, რომელიც ევროპული მოდერნიზმში ხდება, შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რომ ეს არის ფაქტობრივად ერთი კულტურული სივრცე, სადაც იტალიაში იქნება, რუსეთში იქნება, საფრანგეთში, გერმანიაში თუ შვეიცარიაში ერთმანეთზე ახდენს ზეგავლენას. ასეთი ზეგავლენიანი, ერთ-ერთი განსაკუთრებით ზეგავლენიანი ფიგურა, უკვე ხსენებული იტალიელი ფილოსოფოსი ბენედეტო კროჩია, რომელიც მიიჩნევა ერთგვარი პარადიგმის შემცვლელად, და ეს პარადიგმა გულისხმობს იმას, რომ რელიგია
აღარ ასრულებს თანამედროვე ადამიანის ცხოვრებაში და მიცნობიერებაში გადამწყვეტ როლს და აღარც უნდა არსებობდეს. ანუ კროჩე სვამს საკითხს ასე, რომ დროა განვიხილოთ ადამიანის სულიერი ცხოვრება რელიგიის გარეშე, რომ რელიგიას აღარაფერი საერთო სულიერებასთან არ აქვს. და ყოველგვარი დაკავშირება და დაბრუნება რელიგიასთან იმისათვის, რომ როგორც საჭირო ელემენტთან სულიერების დაფუძნებისა არის ცდარი. ეს გარკვეულწილად ახლა ისევ და ისევ გამოთვალისწინოთ ისტორიული კონტექსტი. გარკვეულწილად არის რეაქცია, რა თქმა უნდა, მე-20 საუკუნის დასაწყისის ევროპულ კულტურულ პარადიგმებზე, სადაც ძალიან ძლიერი და პოპულარული არის თქვათ თეოლოგია. ისევ და ისევ როლან ბართს აქვს ასეთი ფრაზა სულიად სხვა აქედან დაშორებულ კონტექსტში, რომ მას შემოაქვს ესეთი გამონათქვა, მეაქვს ესეთი ფრაზა აქვს პოპულარობის ბირჟაზე აქციების დაცემა. აი, ეს ამბობს, რომ მე-20 საუკუნის დასაწყისში კულტურული პოპულარობის ბირჟაზე ყველაზე მაღალი აქციები ჰქონდა თეოლოგიას. ანუ თეოლოგია არის ყველაზე მაღალ რეიტინგული, ყველაზე პოპულარული დისციპლინა. და ეს ალბათ იმასაც უკავშირდება, რომ ჩნდება ახალი ტიპის თეოლოგიური კრიტიკული თეოლოგია, ნუ ზოგადად ვთქვათ, პროტესტანტულ თეოლოგიაში გაჩენილი დიალექტური თეოლოგია თავისი პოზიტივისტური ნიშნებით, რომლებიც უკვე მასიურად იწყებენ კრიტიკულ ინტერპრეტაციებს კანონიკური ტექსტების, ძალიან დიდი ცვლილებები შემოდის თვითონ კანონიკური ტექსტების ანალიზსა და გაგებაში, ხდება საზღვრების გახსნა თეოლოგიასა და ფილოსოფიას შორის, ან სხვადასხვა დისციპლინებს შორის. ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფიგურა ამ თვალსაზრისით არის ადოლფ ფონ ჰარნაგი, აღარ მინდა შორს წავიდე, მაგრამ აი თქვათ მე-20 საუკუნის ერთ-ერთი ყველაზე დიდი თეოლოგი, რომ ავიღოთ. ანუ ცაი თქვენი აზრით, თუ ქონიათ შეხება, რაღაც პერიოდი ისეც კი არის, რომ აი მე-20 საუკუნის ყველა თავის თავად სისულელე ეს გამოყოფა ერთი ადამიანის და თქვა, რომ ეს არ არის რაღაც სპორტული შეჯიბრი, რომ თქვა, რომ ეს არის ჩემპიონი ფიგურა, მაგრამ ყველაზე დიდი გავლენიანი ფიგურა ავიღოთ მე-20 საუკუნის თეოლოგიაში არის გერმანელი პაულ ტილიხი, რაღაცნაირად ესეთ მე-20 საუკუნის თეოლოგის ხატი თუ სახე. პაულ ტილიხი არის ცნობილი იმითიც, რომ არის სოციალისტი, თითქოს დაპოული პარადოქსი, და მისი ერთ-ერთი ჩემი აზრით ყველაზე უნიკალური ნაშრომი, რომელიც გამოქვეყნდა 1933 წელს, ამ ნაშრომს ეწოდება სოციალისტური გადაწყვეტილება. საბედნიეროდ მისი პირველი ნაწილი ამ წიგნის არის უკვე ქართულად თარგმნილი და მალე გამოიცემა. მისი თარგმნელიც თქვენთვის კარგად ცნობილი პიროვნება, რომელსაც ამ ადგილას ხედავდით მთელი ამ პერიოდში, ამ ჩვენ ზამთრის სკოლის პერიოდში, პულის კულტურან ახუცრიშვილს, და ის იძლევა აგრეთვე სოციალიზმის საკმაოდ ისეთ ორიგინალურ განმარტებას. ხა დავფიქრდი და ვერ ვიხსენებ, მიუხედავად იმისა, რომ არაერთხელ მიციტირებია ზუსტად როგორ არის. სოციალიზმს უკავშირებს ის სიყვარულს, და ეს არის სიყვარულის, როგორ ამბობს, სიყვარულის გადარჩენის თუ განხორციელების ერთადერთი საშუალება, სტილიხისეული განმარტება. ანუ ფაქტობრივად თვითონ თეოლოგია გახსნილი იხსნება ისეთი თეორიული თუ პოლიტიკური დისკურსების მიმართაც, როგორც არის მაგალითად მარქსიზმი. ეს არის სპეციფიკა სწორედ მოდერნიზმის ხანისა, ამ საკმაოდ რთული და ჭრელი იდეოლოგიური თუ კულტურული შინაარსები და კონტექსტებით რთული ეპოქისა. ახლა რატო გავაკეთეთ ესეთი ექსკურსი და ისევ რომ დაუბრუნდეთ ჩვენს ძირითად თემას, და რატომ თქვათ იგივე პალმირო დოლიათი, რამდენად არის მასზე აგრეთვე გრამშიზე გავლენა, როდესაც ის
კათოლიკებს უგებს კარს კომუნისტურ პარტიაში. Სხვა შორის მეორე ესეთივე უცნაური მოვლენა მოგეხსენებათ პაპმა პიუს მე-11-ემ დაწეულა კომუნისტები შემდგომში ფაშისტების დაწევლა და გერმანელი ნაცისტების დაწევლა, უკვე დაწევლა ისი დაწევლაც შეეძლო და დიდი ხნის განმავლობაში პიუს მე-12 რომელიც კათოლიკურმა ეკლესიამ წინა პაპმა წმინდანად შერაცხა და ეს საკმაოდ ესეთი გაუღებელი პიროვნება იყო, მას ყავდა უამრავი თაყვანისმცემელი კათოლიკურ ეკლესიაში და უამრავი მაკრიტიკებელი, ხო პაპი რომელიც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში მართავდა კათოლიკურ სამყაროს და მისი მართულობა დაემთხვა სწორედ ფაშიზმის და ნაციზმის პერიოდს და მას დებდნენ ბრალს ნაცისტთან კოლაბორაციონიზმში და უფრო მძიმე დანაშაული კიდე ალბათ ის იყო, რომ მეორე მსოფლიო ომის დამთავრების შემდეგ უამრავი ნაცისტი დამნაშავე და ჯალათი ვატიკანის დახმარებით გაიქცა სამხრეთ ამერიკაში, მათ შორის ისეთი მსოფლიო რანგის დამნაშავეები, როგორც იყო მაგალითად დოქტორი იოზეფ მენგელე, როგორც გაირკვა გააბარა ვატიკანმა და კი ცდილობენ იმის მტკიცებას, რომ პაპმა არ იცოდა ეს, პიუს მე-12-მ არ იცოდა ეს, მაგრამ არ ვიცით, ახლა შეიძლება ცილის სამება გამოგვივიდეს, მაგრამ ცოტა იმის უმიაზრდეს, ხომ ბერია ხალხს ოცნებობდა და არ იცოდა. Ну, амас შეგვიძლია თავი დავანებოთ, სერვისი თქვა მინდოდა, რომ პიუს მე-12-ის შემდეგ რომის პაპი ხდება იოანე 23-ე. იოანე 23-ე და ეხლა შეიძლება უხვევ თემიდან, მაგრამ პრინციპში უხვევ და მიხვდებით რატომაც. იოანე 23-ე გამორჩეული იყო რომის პაპთაგან იმითაც, რომ ის იყო უბრალო წარმომავლობის ადამიანი. უთოთ ძირითადად პაპებიც და კარდინალებიც ხდებოდნენ საკმაოდ შეძლებული არისტოკრატული წარმომავლობის პიროვნებები. და იოანე 23-ე არის პირველი მათაგანი, ვინც არ მიეკუთვნება მართველი გლასების ფენას და შესაბამისად მან მოგეხსენებათ მოიწვია მეორე ვატიკანუმი. მის ხანმოკლე მართველობის დროს ჩატარდა ეს დიდი საეკლესიო კრება კათოლიკური ეკლესიის ისტორიაში, სადაც მოხდა ორი რამ შეიცვალა. ერთი ის, რომ ლათინური ენა, რომელიც იყო საუკუნეთა განმავლობაში ერთადერთი ენა კათოლიკური ეკლესიისა, მას ჩამოერთვა ეს დომინანტი ფუნქცია და ნება მიიღეს ნაციონალურ ენებზე დაიწყო ლიტურგიის შესრულება ეკლესიებში. მანამდე ყველა კათოლიკურ ქვეყანაში ღვთისმსახურება ტარდებოდა ლათინურად. და ამის შედეგი ისიც იყო, რომ მრევლის უდიდეს ნაწილს არ დაესწრებოდა რაზე იყო ლათინური. იმიტომ რომ არ იცოდა ლათინური. და ფაქტობრივად რიტუალი და საწმინდოება იყო აბსოლუტურად მოწყვეტილი ერთმანეთს. ეს შეცვალა იოანე 23-ემ და მეორე ცვლილება მისი ის იყო, რომ აი ეს წყევლა, რომელიც იყო მიმართული ყველა მარქსისტის მიმართ, მან გაუყო. და მისი აზრით პოლიტიკური ორიენტაცია ადამიანს განაპირობებს მისი პოზიციით და გამოდის სულის წონა. ეს ახლა ძალიან იუმორისტულად ჟღერს, მაგრამ იყო უზარმაზარი რევოლუციური მოვლენა. და იოანე 23-ე ცნობილია იმითაც, რომ მისი ლოცვა კურთხევით გახდა შესაძლებელი, მან ხელი დააფარა პიორ პაოლო პაზოლინს. პიორ პაოლო პაზოლინი გადაიღო 60 წელს, თუ არ ვცდები, თუ 61 წელს. ლარიკონდა პატარა მოკლემეტრაჟიანი ფილმი, ეს იყო სამი სხვადასხვა რეჟისორის მიერ გადაღებული სამი მოკლემეტრაჟიანი ფილმი. ვისაც ნახეთ, ვისაც არ გაქვთ ნახეთ, შეგიძლიათ ნახოთ, ეს ჩემი აზრით სულიად გენიალური ფილმია, მოკლე და
იუმორისტული, იღებენ ფილმს, რომელიც სცენატა ჯვარცმას იღებენ. ორსონ უელსი თავად ცნობილი რეჟისორი და მსახიობი თამაშობს რეჟისორს, ის იღებს ჯვარცმის სცენას და ამ ჯვარცმის სცენის დროს ქრისტეს როლის შემსრულებას, რომელსაც გააკრავენ ჯვარზე, ამ დროს მოიტანენ საჭმელს, ყველას დაავიწყდება, გავარდებიან საჭმლის სასადილო შესვენებაზე, მიავიწყდება თუ ისე ჯვარზე გაკრული და ის ხვდება ჯვარზე გაკრული. მაგრამ იქ არა მაგ სცენის გამო, იქ არის კიდევ ერთი სცენა, თუ არ ვცდები, მარიამ მაგდალენის შემსრულებელი იწყებს ცეკვას, რაღაც როკენროლის ცეკვას და აი ამ სცენის გამო პაზოლინის უჩივლეს, როგორც საზოგადოებრივ მორალზე თავდასხმის და გაგმინდების პროპაგანდისათვის და მორწმუნეების შეურაცხყოფისათვის და შეიქმნა საფრთხე, რომ მას აეკრძალებოდა სულ ცოტა რელიგიურ თემაზე ფილმის გადაღება. ამ დროს პაზოლინი ემზადებოდა მათე სახარების გადაღებისათვის, ეს შემეაზრეთ, რა ვიცი, მსოფლიო კინოს ისტორიის ერთ-ერთი უნიკალური ქმნილება და ამ ფილმის გადაღებამდე მას ის შეხვდა იოანე 23-ს. ფაქტობრივად პაპს უნდა გადაეწყვიტა დარჩებოდა თუ არა პაზოლინის რეჟისორი, ახლა ცოტას ვაჭარბებ. და პაპმა იოანე 23-მ პაზოლინისთან შეხვედრის შემდეგ და ხას გაუსვა იმას, რომ პაზოლინი გარდა კომუნისტობისა ცნობილია როგორც ჰომოსექსუალი, რის გამოც ის სხვათა შორის იტალიის კომპარტიიდან 50-იან წლებში გარიცხეს, 51 წელს თუ არ ვცდები. მაშინ იტალიის კომპარტია კიდე საკმაოდ კონსერვატულ პოზიციებზე იდგა. ბრალდებაში იყო რა ერთ-ერთი პარტიული ამხანაგი არც თუ და აპმა პაზოლინისთან შეხვედრის შემდეგ განაცხადა, რომ ის მან გაიცნო ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე ღვთისმიერი ადამიანი, ვინც კი მას ცხოვრებაში შეხვედრია, ათეისტი, კომუნისტი და ჰომოსექსუალი. აი ამით ესეც უზარმაზარი რევოლუციური მოვლენა იყო კათოლიციზმის და ქრისტიანობის და ზოგადად პირველ რიგში კათოლიციზმის ისტორიაში. ეხლა ორიოდე სიტყვით ეს გადახვევა რატო დამჭირდებოდა, თქვენ შეგიძლიათ უკვე მე ასოციაციურად დააკავშიროთ, იმიტომ რომ შემდეგ ნაწილში რაზეც ვისაუბრებთ, მე უცებ ჩამოთვლი რამდენიმე ფაქტს. 1913 წელს, როგორც მოგახსენებთ, გრამში გახდა კომპარტიის წევრი, ეს სოციალისტური პარტიის წევრი. შემდგომში ომის და 14 წელს ის თავდაპირველად მოექცა ბენიტო მუსოლინის მხარეზე სოციალისტურ პარტიაში. 1915 წელს იტალიის სოციალისტურმა პარტიამ გარიცხა ბენიტო მუსოლინი პარტიიდან. შემდგომში პაზოლინი გრამში უპირისპირდება იმ ფრაქციას, რომელიც ომს უჭერდა მხარს და შესაბამისად მუსოლინის ფრაქციას. მომდევნო განვითარება არის ასეთი, რომ იქმნება ჯგუფი იტალიის სოციალისტურ პარტიაში, რომლებსაც აქვთ უფრო რევოლუციური პოზიცია და ისინი აკრიტიკებენ მეორე ნაწილს სოციალისტური პარტიისა, რომელიც უფრო მოდერატ პოზიციებს ირჩევს. გრამშიში სამაგალითო არის საბჭოთა რუსეთი და 1917 წლის რევოლუცია. თებერვლის რევოლუციის შემდეგ აპრილში, 1917 წლის აპრილში გრამში ფაქტობრივად იწინასწარმეტყველა, რომ რუსეთის რევოლუციის, ანუ თებერვლის რევოლუციის მამოძრავებელი ძალა იყო პროლეტარიატი და ეს მიგვიყვანს იქამდე, რომ რუსეთში ცოტა ხანში შეიქმნება, დამყარდება სოციალისტური სისტემა, რაც რამდენიმე თვეში განხორციელდა ოქტომბრის რევოლუციის შემდეგ. გრამშის მიაჩნია, რომ ევროპაშიც არსებობს იმისი ძალები, რომ ეს რევოლუცია ექსპანდირდეს და მოხდეს, გადაიქცეს პერმანენტულ მსოფლიო რევოლუციად. სხვათა შორის არსებობს მიმოწერა გრამშისა და ტროცკის შორის, გრამშისა და ლენინ შორის. და მოკლედ თუ შევაჯამოთ, 1921 წელს ეს რევოლუციური პოზიციის მქონე სოციალისტები გამოეყოფიან იტალიის სოციალისტურ პარტიას და აარსებენ იტალიის კომპარტიას.
ანტონიო გრამში არის იტალიის კომპარტიის თანადამაარსებელთა შორის. ის მოგვიანებით ხდება ერთ-ერთი მდივანი პარტიისაც. შემდგომში 1924 წელს მას აირჩევენ იტალიის პარლამენტის დეპუტატად, პარლამენტის წევრად კომპარტიიდან. ორი წლის განმავლობაში ის არის იტალიის პარლამენტის წევრი. ეს არის მისთვის ერთ-ერთი ყველაზე სტაბილური ცხოვრება. პირველად აქვს მას დამცავი იმუნიტეტი როგორც დეპუტატს და აღარ იდევნება პოლიციის მიერ. ამავე დროს ერთგვარი ეკონომიკური სტაბილურობა ჩნდება მის ცხოვრებაში, მაგრამ ეს თავდება უკვე იმით, რომ 1920 წლიდან იტალიაში ყარდება თანდათანობით სულ უფრო და უფრო შემზარავ სახეს იღებს ფაშისტური პარტიის მართველობა და 1926 წელს ბენიტო მუსოლინი და მისი ფაშისტური პარტია აფარებენ ფაქტობრივად ერთმართულ დიქტატურას, აუქმებენ და გრძალავენ ყველა ოპოზიციურ პარტიას და მიუხედავად დეპუტატის იმუნიტეტისა ანტონიო გრამშის დააპატიმრებენ, მას მიუსჯიან 20 წლით პატიმრობას, მიუხედავად იმისა, რომ თვით ფაშისტ პროკურორსაც კი, რომელიც როგორც ამბობდა, როგორც იტალიელ პატრიოტს არ შეუძლია გაიმეტოს ისეთი დიდი მოაზროვნე, როგორც არის გრამში 20-წლიანი პატიმრობისათვის, მას არ შეუსუბუქებენ პატიმრობას, სასჯელის ზომას და ათავსებენ ციხეში. და ის სწორედ ციხეში ყოფნისას გრამში იწყებს თავისი ცნობილი ციხის დღიურების წერას. ეს არის 32 რეულისგან შემდგარი ნაწერების კრებული. საკმაოდ უსისტემოდ რამდენადაც ის მას არ ჰქონდა იმისი ფუფუნება, რომ დამშდარებოდა რაღაც საკეთო მონოგრაფიები ეწერა, ის ფაქტობრივად იყო მოკი ამას, მარტო იყო მაშის კამერაში. ის საიდუმლოდ წერს რამდენადაც მას ციხე მას ეგრძალებოდა და შემდგომში იქ რაღაცნაირად მოხერხდა იქ სხვა პატიმრების ხელშეწყობით, რომ გადარჩენილიყო მისის ნაწერები. ეს კიდევ მეორე, ეს არის 32 რეულისგან შემდგარი ნაწერები, რომელსაც ის რამდენად გამოდის 13 წლის განმავლობაში, 26-დან 34 წლის განმავლობაში წერდა. ბოლოს უკვე იმდენად გაუუარეს და ჯანმრთელობა, რომ ის გამოწერეს. სხვათშორის რაღაცა მომენტში იყო საერთაშორისო პროტესტები, რომელშიც მონაწილეობდნენ ცნობილი ავტორიტეტული პიროვნებები, მაგალითად უკვე ნობელის პრემიის ლაურეატი რომენ როლანი, ფრანგი მწერალი ანრი ბარბიუსი და მუსოლინი გაუწია ანგარიში და ბოლო მომენტში გრამში 1927 წელს გამოუშვეს საპატიმროდან, თუმცა ის უკვე იმდენად დასნეულებული იყო, რომ რამდენიმე დღეში გარდაიცვალა. და დაგრჩა ეს მისი თხზულებები, ვეულები. ამ ვეულებიდან პირველად და დიდი ხნის განმავლობაში არსებობდა ერთგვარი ანთოლოგია მისი ნაწერების, რომელიც გამოსცა გრამშის მეგობარმა და იტალიის კომპარტიის ლიდერმა პალმირო თოლიათი. შემდგომში უკვე თვითონ თოლიათი გააკრიტიკეს, რომ მან ამოწერა და ამოკენკა ის, რაც მას თვითონ აწყობდა და მოწონდა. და უკვე საკმაოდ გვიან გამოიცა სრულად გრამშის თხზულებები, რაც კიდევ მეორე საკმაოდ რთული საკითხავია, რამდენადაც ეს არის უსისტემო ნაწერები. და მაგრამ დღეს უკვე ჩვენთვის ხელმისაწვდომია, ის უკვე უამრავ ენაზე არის თარგმნილი, ნაწილობრივ, სხვათა შორის რუსულადაც არის თარგმნილი, მაგრამ რუსულად რაც არის თარგმნილი, ის არის სწორედ თოლიათის რედაქციიდან ესის მიხედვით გაკეთებული. მოკლედ, თუ დაინტერესდებით, ხელმისაწვდომი არის გრამშის ტექსტები. ეხლა მაშინ აქ შევისვენოთ და 15 წუთში გავაგრძელოთ უკვე კონკრეტულ თემაზე. ურადღება გადავიტანოთ თვითონ ამ არც ისე მარტივი თეზის გაგებაზე, რომელიც უკავშირდება, მე ვიტყოდი, კულტურის, დავარქვი კულტურის თეორია. ნებისმიერი, როდესაც გრამშიზე როგორც თეორეტიკოსზე ვლაპარაკობთ და მასზე მის რომელიმე დებულებას ვაცხადებ თეორიად, ეს შეიძლება ითქვას, რომ არის პირობითი ცნება.
პირობითი იმდენად რამდენადაც ჩაულებრივა თეორეტიკოსები მეცნიერები რომლებიც ქმნიან თეორიებს თქოთ ისევ თეორია გულისხმობს იმას თქვა რა ვიცი აიღოთ მაქს ვებერი რომელიც თქვა რაღაცეული ნაშრომს ქმნის და ამით არის საკუთარ თეორიას კარლ მარქსი გულისხმობს გარკვეულ სტრუქტურას და თანამიმდევრობას გრამშის შემთხვევაში ეს პირობითი არის იმდენად რამდენადაც კიდევ მეორებ თუ გავითვალისწინებთ იმ პირობებს რომელშიც მას უფლებდა მუშაობა და ძირითადი მისი თეორიული ნაშრომები მისი ნაწერები შეიქმნა ციხეში ციხის დღიურების სახით შესაბამისად მას არ ქონია ეს პირობები რომ ჩამოეყალიბებინა განედითარებინა შეექმნა მათგან თეორიული ნაშრომები, თეორიული მონოგრაფიები, რომელსაც ეკნებოდა თავისი გარკვეული სტრუქტურა, განვითარება და ასე შემდეგ. ის რაც კლასიკური გაგებით ახასიათებს თეორიებს. მიუხედავად ამისა, გრამშის ნაწერებიდან გამოიყვანება რამდენიმე მნიშვნელოვანი თეორია და დღეს ჩვენ აქცენტს გადავიტანთ კულტურის გაგებაზე. და მეორე ალბათ რაც გრამშის სახელთან პირდაპირ ან პირველი შეგვიძლია ვთქვათ რაც გრამშის სახელთან იგივდება ეს არის ჰეგემონიის ცნება. ჰეგემონიის ცნება ისე როგორც სხვა თქვათ მის მიერ შემოტანილი თეორიული დებულებები იმდენად რთული არის კიდევ გამომდინარე ნაწერ სპეციფიკიდან რომ უკვე ათეული წლებია მიმდინარეობს ინტერპრეტაციები, გაშლა, გადამუშავება, დამუშავება და ასე შემდეგ და არც მე მექნება იმის პრეტენზია, რომ თქვათ ერთ საუბარში მიმოვიხილოთ, თუნდაც მიმოვიხილოთ, მე ვლაპარაკობ მის გაგებაზე და ინტერპრეტაციაზე, რა შეიძლება იყოს თქვათ ეგემონიური თეორია. ვეცადოთ სწორედ კულტურასთან კულტურის შესახებ გრამშის დებულებებთან მიმართებაში მიუახლოვდეთ და ამასთანავე წინასწარ მოგახსენებთ რომ შევეცდები გავიდეთ თვითონ ამ თეორიული ჩარჩოების გარეთ და გარკვეული ანალოგიებით შევეცადოთ გავიგოთ რაზე არის საუბარი. გრამშის კონცეფცია, გრამშის იდეა სწორედ გულისხმობს კრიტიკულ გააზრებას იმისას თუ რა არის კულტურა ზოგადად და რამდენად არის კულტურა გაიგივებული ამ შემთხვევაში უკვე არა ეთნოსთან, არამედ ნაციასთან. ანუ რამდენად არის ის, რამდენად არსებობს ზოგადად ეროვნული კულტურა, რამდენად არის ეს რეალური მოცემულობა, თუ შეგვიძლია დავინახოთ მასში სხვადასხვა შრეები, რომლებიც მთლიანობაში არ წარმოადგენს ერთ მთლიანობას. აი ეს არის პრინციპული სიახლე, რომელიც შემოაქვს ანტონიო გრამშის. ეხლა ცოტა შორიდან მოვიდი და მაშინ ბოლო ამაზე საუბრის შემდეგ ბოლოს გადავინაცვლოთ და გავხსნათ ისევ დისკუსია, შეგვიძლია ურთიერთსაწინააღმდეგო კონცეფციები დაუპირისპიროთ ერთმანეთს და ერთად ვიმსჯელოთ ამაზე. გრამში თავისი პოლიტიკური მოღვაწეობის პარალელურად სტუდენტობის პერიოდიდანვე მას მოუხდა გაწყვეტა სწავლის იმის გამო, როგორც რაზეც უკვე წინაზე ქონდა საუბარი შესვენებამდე, ძალიან დიდი ეკონომიური გაჭირვების გამო და თავს მიჩენს როგორც ჟურნალისტი და პუბლიცისტი. აი ამ პუბლიცისტური პერიოდიდან ის უკვე, მაგრამ ამის პარალელურად მისი პუბლიცისტიკა არ ყოფილა ვთქვათ იმ გაგებით, ვთქვათ ჟურნალისტიკა იმ გაგებით, რომ რაღაცა რეპორტაჟები აწარმოვან. რაღაც ასეთი კლიშეები რო ამიყოთ თანამედროვე ჟურნალისტიკის. ის თავის პუბლიცისტურ ნაწერებში, ჟურნალისტურ ნაწერებშიც ამუშავებს საკუთარ თუ იმუშავებს საკუთარ თეორიებს. და კიდევ ვიმეორებთ, რომ მას აქვს რამდენიმე გავლენა როგორც უკვე ახსენეთ თვითონ ბენედეტო კროჩესი და გარდა ამისა იმ არა მარტო კროჩესი, ახლა უბრალოდ კროჩი გამორჩეული ფიგურა და დიდი
ფიგურა არის იმ თვალსაზრისით, რომ მას ძალიან დიდი ზეგავლენა აქვს მოხდენილი ზოგადად იმ ეპოქის ევროპულ კულტურაზე. კიდევ სხვა და სხვა პოლიტიკური მოაზროვნეები, ძირითადად სოციალისტური პარტიის, სოციალისტური ორიენტაციის, რომელთა კონტაქტშიც გრამში გრამში აყალიბებს საკუთარ აზრებს. ახლა ესეთი თავისი პირველი განსაზღვრებათაგანი კულტურის, რომელიც მან ჯერ კიდევ ვიმეორებ ციხემდე პერიოდში, ან ჟურნალისტური მოღვაწეობის პერიოდში ჩამოაყალიბა, არის ის, რომ კულტურა, ესეთი პირდაპირ ციტატას მოვიდა, კულტურა აღარ უნდა იგივდებოდეს ენციკლოპედიურ ცოდნასთან. ის უფრო მეტად თვით ორგანიზაცია, საკუთარი მეს დისციპლინა, ეს არის საკუთარი პიროვნების ფლობა და საკუთარი ისტორიული ღირებულების გაცნობიერება. ახლა როგორ უნდა გავიგოთ ეს? ახლა რაზეც იყო ლაპარაკი, თქვათ, ეს ეთნიკური შინაარსის ეროვნული კულტურა, ან ეთნიკური შინაარსის კულტურა, ეს კიდე ცალკე თემაა. ზოგადად ისევ გადავდივართ 20 საუკუნის დასაწყისში და ვცდილობთ წარმოვიდგინოთ ის კონტექსტები, იმიტომ რომ ყოველ ცალკეულ ცნებას, ცალკეულ ტერმინს აქვს, და სხვათა შორის ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ მარქსისეული განსაზღვრება, განსაზღვრებები თუ თეორიული ბაზისი. ჩვენ ხედავთ ამა თუ იმ მოვლენას, სხვათა შორის ეს არ არის მარტო მარქსიზმში ან მარქსისტულ აზრებში, საკმაოდ კონსერვატორ მოაზროვნესაც არ გაზიარებული, გარკვეული მოვლენა განსახილველია კონკრეტულ ისტორიულ სიტუაციაში და პერიოდში. მისი გაგება შეგვიძლია არა განყენებულად ისტორიული კონტექსტისგან, არამედ მხოლოდ და მხოლოდ კონკრეტულ ისტორიულ პერიოდში. ისევე როგორც ცალკეული ტერმინების, ცალკეული ცნებების მნიშვნელობები იცვლება. თქვათ, ამა თუ იმ ტერმინს, თანამედროვე ტერმინს, აი თქვათ, რაღაც სიტყვაზე ისევ და ისევ ავიღოთ კულტურა, ჩვენ ვერ მოვარგებთ, ვერ წარმოვიდგენთ, აი თქვათ, იგივე ნაცია გიორგი შემოდანილი არა, ნაცია თქვათ ლათინელებისთვის, ლათინებისთვის რომის იმპერიის ხანაში სხვა შინაარს ცნება, საფრანგეთის რევოლუციის შემდეგ სხვა შინაარსის ცნება და ასე შემდეგ. ამ თქვათ ქართული სიტყვა ერი. შუა საუკუნეების ქართულში ერი ნიშნავს საერო პიროვნებას, საჯარო პიროვნებას, საერო პიროვნებას, ის ხშირად არის საჯარო და წამამცდა და ის იგივდება კიდევ ჯართან. ანუ ეს არის არასასულიერო ფენის წარმომადგენელი. ისევე როგორც სიტყვა მამული ან სამშობლო ავიღოთ, არა, ყველაზე ცნობილი ტერმინები. მამული, ვთქვათ, ქართულის კონტექსტში ილია ჭავჭავაძემდე ნიშნავს მიწის ნაკვეთსან წარმოდგენილ დაბადების ადგილს, წარმოშობის ადგილს, როგორც სამშობლო. მერე უკვე ის იცვლის მნიშვნელობას და იღებს ქვეყნის სამნიშნავს, ვთქვათ, შემი მამული საქართველოს ეს მიცოცხლდება, ეს შეეძლო ილია ჭავჭავაძეს ეთქვა, მაგრამ ამას ვერ იტყო და ვთქვათ, რა ვიცი, მამუკა ბარათაშვილი მე-18 საუკუნეში ან ვერ იტყო და რა ვიცი, იოანე ჩახოხაძე მე-18 საუკუნეში, თუ რაღაცა მამულთან საქართველოს იმ დროს კავშირი არ აქვს. შესაბამისად ერი, რომელიც უკვე არის თან ნაციის აღმნიშვნელი იდენტური ცნება, ამას ვერ ვიხმართ შუა საუკუნეების კონტექსში. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ხმარობს კიდევაც იყენებს ამას, მაგრამ ამასაც გარკვეული ახსნები აქვს. ფაქტობრივად, თუ ჩვენ გვაინტერესებს რაღაცის გაგება, რა ვიცი, უნდა ის ფაქტი ვთქვათ, რომ ივანე ჯავახიშვილი თავის ხუთწლოვანს ქართველი ერის ისტორიას, რომელიც იწყება პრეისტორიული ხანიდან და მოდის მე-19 საუკუნემდე, არქმევს ერის ისტორიას. ეს არ ნიშნავს იმას, რომ როდესაც ვთქვათ, ივანე ჯავახიშვილი ლაპარაკობს ქუჯზე ან ფარნავაზზე ან ვახტანგ გორგასალზე, მას ის მიიჩნევს, რომ იმ დროს არსებობს ქართველი ერი. რამდენადაც ის უწოდებს ქართველი ერის ისტორიას, ეს არის ისევ და ისევ გარკვეულ კონკრეტულ ისტორიულ კონტექსტში გასაგები, როდის იწერება ეს ნაშრომი ჯავახიშვილის, რომელ წლებში, რომელ ისტორიულ, იდეოლოგიურ თუ აკადემიურ კონტექსტში. თუ ამას არ გავითვალისწინებთ, ჩვენ შეგვექმნება ძალიან დიდი ქაოსი და ძალიან ბევრი გაუგებრობის საფუძველი შეიძლება იყოს. ეხლა რატო გავაკეთე ეს განმარტება? გრამში ლაპარაკობს კიდევ აი
მიგვანიშნებს გარკულ მინიშნებაც არის რა რომ ეს იგი კულტურა ეს არის მე-19 საუკუნეების დასაწყისის კონტექსტი გაიგივებული არის კულტურული ადამიანი შეგვიძლია წარმოვიდგინოთ ესე გაიგივებული არის ადამიანთან რომელსაც აქვს თქვა რაღაცა ენციკლოპედიური ცოდნა ან გარკვეული ენციკლოპედიური ცოდნათა ერთობა ანუ სხვადასხვა სახის ცოდნათა ერთობა წარმოადგენს კულტურას რა ჩვენ დავინახავთ თქვა მოგვიანებით 70-იანი წლების მე-20 საუკუნის 70-იანი წლებში რო გადავიდეთ არა აქ ვითარდება ევროპულ აზროვნებაში კულტურის სრულიად განსხვავებული კონცეფციები. მაგალითად, თქვათ, იგივე გრამშიანულ ხაზს რო გავყვეთ და ახლა მე გავუსწრებ ნათქვამს და მე ისე რომ შეგვეძლოს უკან დაბრუნება. ეს არის პირველად პიერ პაოლო პაზოლინის მიერ გაჟღერებული და შემდგომ პაზოლინიზე დაბრუნობით და შესაბამისად პაზოლინის მეშვეობით უკვე გამოდის არა პირდაპირ, მაგრამ პაზოლინზე გავლით გრამშის კონცეფციის გამითარებას ახდენს ფრანგი თეორეტიკოსი როლან ბარტი. ლაპარაკობს იმაზე, რომ კულტურა არის ის, რომელიც ანადგურებს რომელიც არის მიმთვისებელი ძალა, რომელიც რაღაცნაირად ყველა ინდივიდუალური საწყისის მრავალ თქვათ ახლა არ მინდა ვიხმარო სინგულარულობა, იმიტომ რომ სინგულარულობა კიდევ უფრო გვიან შემოდის სხვა დათვისთვით არა არა 70-იანი წლების კონტექსტში. ახლა თქვათ იგივე თანამედროვე პოპულარული ტერმინი სინგულარულობა რომ ვახსენოთ და სინგულარულობა ლათინური სინგულარის მხოლობით რიცხვიდან გამომდინარეობს ეტიმოლოგიურად, ანუ შეგვიძლია თქვა ერთეულების, ცალკეულების შთანთქმას, მითვისებას ახორციელებს. ეხლა რატო ვახსენე პაზოლინი და ბარტი? და ბარტი ციტირებს პირდაპირ პაზოლინს. ბარტი ამბობს ასეთ რამეს, რომ ადამიანს არ უნდა ქონდეს ხელოვან ადამიანს, შემოქმედ ადამიანს, იმის ილუზია, რომ კულტურა მას დაინდობს კულტურა ყოველთვის მოახერხებს მის ინტეგრაციას, რაოდენ მიუღებელიც არ უნდა იყოს დასაწყისში მის ნაზრევი, აი თქვათ, ну, ვიღაც ავიღოთ მარგინალური ფიგურა, ან მარგინალური, თქვათ, იგი ან მარგინალური შევცვალოთ გრამშის მიერ ხსენებული ტერმინით იდიოტი. ჩვენ წავიკითხეთ, ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, რა რა მნიშვნელობით გამოიყენა გრამშინეს ტერმინი იდიოტი, როგორც გასხვავებული უმრავლესობისგან გასხვავებული პოზიციის ადამიანი. ვიღაცას უწოდებ იდიოტს, იმის გამო რომ მისი აზრი გასხვავდება უმრავლესობის აზრისგან, ანუ ეს უკვე მისი იდიოტად შერაცხვა ნიშნავს მის მარგინალიზაციას, ანუ მარკო არის საზღვარი არა? საზღვრულ ფიგურად წარმოვადგენთ და შესაბამისად მიგვაჩნია რომ ეს ისე არ მონაწილეობს ზოგადად თავარ ხაზებში თუ დომინანტურ ჰეგემონიურ ხაზებში და რაღაცა სადღაც გარიყული არის და მისი ვთქვათ მარგინალური აზრი ანუ გარიყული აზრი არის ცალკე და ამავე დროს მას შეიძლება ხონდეს გარკვეული დამანგრეველი, ანუ ისე ერთი ტერმინი რომ ვთქვა, სუბვერსიული დამამხობადი შინაარსი. მაგრამ რა ხდება, თქვა იგივე ბარტის კონცეფცია რომ ავიღოთ. აი ეს უნდა იყოს ადამიანის, ეს არის ხოლმე ილუზია, თუ კი მე ვფიქრობ, რომ ჩემი სუბვერსიული, რაოდენ დამანგრეველი, რაოდენ დამამხობელი აზრიც არ უნდა იყოს. მიუწვდომელი დარჩება კულტურისათვის. კულტურა ყოველთვის ახერხებს ყველაფრის ათვისებას, მონელებას და მიღებას. ანუ რაღაცა დროის შემდეგ ის მოახდენს მის ინტეგრირებას და ამითაც ამთავრდება. გარდა იმისა, რომ კულტურა თქვათ დიტოს აზრს, რომელიც შეიძლება იყოს სრულიად დამანგრეველი და შემზარავი და აღმაშფოთებელი ყველა ჩვენთაგანისათვის, გაივლის 10 წელი და ისე შეიძლება ყველანი ავლაპარაკდეთ იმ ენაზე, რასაც რაც დიტომ შემოგვიგდო. ვაი და რაც გამოჩნდა წითელი გაცვია და თვალში მომხდა ფერი.
შეიძლება მას ეგონოს და იმედი კონდეს რომ უნდა ჩვენ გარიგული დარჩება, მაგრამ ესე არ არის. არა თუ გარიგული არ დარჩება, არამედ ჩვენ მას შევითვისებთ, შთანთქავთ და შესაბამისად წავართმევთ ერთ მთავარ ნიშანს. მის ფეთქებად თუ დამანგრეველ თუ დამამხობელ ხასიათს. მაგრამ ამასთანავე ხ კიდე შეგვიძლია სხვა თეორია გავიხსენოთ. კულტურა ვითარდება იმის მეშვეობით, რომ არსებობენ ადამიანები, რომლებიც შემოაქვთ გარკვეული ესეთი ნაღმები, დამანგრეველი, ფეთქებადი ნივთიერებები, ეს იწვევს. ეს უკვე პირდაპირ ციტატა მაქვს ერთ-ერთი კულტურის ბოლო პერიოდის, ბოლო წლების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თეორეტიკოსის იური ლოტმანის, რომელიც უძღვის კულტურას და აფეთქებას, ასე ესე ქვია მის ნაშრომსაც, ის რაც ფეთქებადი არის, კულტურა თავიდან უწევს წინააღმდეგობას, იწყება მისი გმობა, კრიტიკა, შეურაცხყოფაც, გარიყვაც, მაგრამ გარკვეული დროის შემდეგ მას იყენებს საკუთარ ინსტრუმენტად. არათუ აითვისებს და მოინელებს და მიიღებს, არამედ იყენებს საკუთარ ინსტრუმენტად. აქ ჩვენ ვხედავთ გარკვეული პერსპექტივის გარკვეულწილად პერსპექტივის ცვლილებას. ანუ ადამიანი, შემოქმედი ადამიანი, იქნება ეს თეორიული აკადემიური მოაზროვნე და თეორიული მოაზროვნე თუ ხელოვანი, ფაქტობრივად მოწადინებულიც კი არის და რომ შექმნას გარკვეული პროცესით ნაღმები. მაშინ ვარი გამახსენდა ნატრისხეში იორა პროგონჯიბეში გიდოს კუმბარა. აი ეს კუმბარებს ამზადებს, აფეთქებს, მაგრამ მიღება მისი ხდება იმით, იმის მეშვეობით, რომ ეს ფეთქებადობა გაუნეიტრალდება და გადაიქცევა ჩვეულებრივ, ლოტვანესის კი ამბობს, ბანალურ იარაღად. ანუ, ვთქვათ, თუ ვაპარდიეთ ახლა თუ ესეთ პერსონალური გამომდის, ვთქვათ, დიდოს წითელს ვხედავთ, დიდოს გადავღებავთ შავად, აგუხად, ისე რომ მისი წითელი აღარ გამოჩნდეს. ან ჩვენ გავწითლდებით, ან რაღაც ისე მოხდება, რომ გამოსარჩევი აღარ იქნება. შესაბამისად, არანაირი დისონანსის შემოტანა მას აღარ შეეძლება. და ეს არის გარკვეული ტრაგიზმი შემოქმედი ადამიანისა, რომელიც მოვიდა როგორც რევოლუციონერი და გახდა ინსტრუმენტი. არა თუ ის, რომ მან შეიცვალა თავისი პოზიციები და გახდა რეაქციონერი, ის გადაიქცა უბრალოდ ინსტრუმენტად კულტურის ხელში. ამ შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ კულტურის გარკვეული ტიპის კონცეფციას, თუ გაგებას, კონცეფციას არა, გაგებას, კულტურას ვიგებთ, როგორც რაღაცა ისეთ საერთო მასას, რომელიც ყველაფერს შთანთქავს. გარკვეული თვალსაზრისით ეს არის ერთი დიდი, რა ვიცი, ასტროფიზიკიდან რო ავიღოთ ვისესხოთ, შავი ხვრელი, რომელიც ყველაფერს შთანთქავს და ითვისებს. და მერე იყენებს ჩვენსავე საწინააღმდეგოდ, ან რა ვიცი, ყოველგვარი ამ ტიპის გამონაკლისების, ამ ტიპის გადახვევების ჩასახშობად. ეს ერთგვარი ერთ-ერთი გაგებათაგანია კულტურის. და ის ცნობილი გრამშიანელი, როგორც არის პაზოლინი, სად განავითარა მან ესეთი ეს მოსაზრება. სხვა შორის ეს ტექსტი ითარგმნა ქართულად და თარგმნა ლაშა კალანდაძემ სწორედ ეს არის მისი უკანასკნელი ციგნი, თუ არ ვცდები, რომელსაც ჰქვია ლუთერის წერილები. ეს არის ძირითადად პაზოლინის პოლიტიკური პუბლიცისტიკა და ერთ-ერთ ტექსტში ის ლაპარაკობს იმაზე, რომ ავტორს აქვს საშუალება გააბათილოს საკუთარი ქმნილება. რას ნიშნავს გააბათილება? და ვეცადოთ ახლა ამ პერსპექტივიდან ეს უკვე ქრონოლოგიურად თუ მივყვებით შორეული პერსპექტივიდან მიანდელი ხანიდან დაუბრუნდეთ უკანდა დაგვეხმარება გრამშის გაგებაში. ამის ფონი არის ის, რომ პაზოლინი გადაიღო სიცოცხლის ტრილოგია, ესე ქვია სამი ფილმისგან შემდგარი ტრილოგია, ეს იყო დეკამერონი, კეტებერეული მოთხრობები და 1001 ღამის ყვავილი. ეს იყო პირველი დიდი წარმატება პაზოლინის, ამ ფილმებმა მიიღო უამრავი პრემია და პრიზი და გახდა ძალიან პოპულარული.
ეს სწორედ ამ მომენტში, როდესაც პაზოლინი ხდება პოპულარული, წარმატებული და მოიპოვებს საყოველთაო აღიარებას, ჩვეულებრივად ხელოვანები, ხდება რაღაც წერალი, თეორეტიკოსი, განსაკუთრებით კინო წარმომადგენლები, არა კინო, ეს ინდუსტრიული ხელოვნება, ეს დიდ ფულს საჭიროებს. ეს სწრაფიან იმას რომ მოიპოვონ, რაც შეიძლება მეტი პრიზი, პრემია და სახელი და ასე შემდეგ, არა. პაზოლინისთვის და პაზოლინის გამორჩეულობა არის ისიც, რომ ის ხედავს ძალიან დიდ საფრთხეს საკუთარ წარმატებაში. იმიტომ რომ ეს ეროტული ფილმები, ეს არის სამი ეროტული ფილმი, გადაიქცა და მოერგო იდეალურად იმ დროინდელ, ანუ 70-იანი წლების დასაწყისის ევროპულ კულტურულ მეინსტრიმს. და რას ნიშნავს ეს? ანუ წარმოქმნა სტერეოტიპი, რომელიც ეწევა უსასრულო რეპროდუქციას სხვა სტერეოტიპების. მოხდა მისი ინტეგრაცია გარკვეულ მეინსტრიმში. მან დაკარგა რევოლუციურობა. მან დაკარგა სუბვერსიულობა. მას აღარა აქვს იმის ძალა, რომ რაღაცა შეცვალოს. აი ასეთ დროს პაზოლინი წერს თავის ამ ტექსტს, სადაც საკმაოდ მოკლე ტექსტი არის, სულ 4-5 გვერდიანი ალბათ. სადაც ამბობს, რომ ის უარს ამბობს რა ავტორობაზე, არამედ ბათილად ცნობს ყველაფერი მას, რაც მან გააკეთა ამ წარმოებებში. და სწორედ ამ ტექსტზე დაყრდნობით ქმნის ბართი გვაძლევს კულტურის ახლებურ გაგებას. ну ахлебурс ვეხა მაინც შეიძლება ესეთი ახლებური იყოს გან ეს ბართის ის არის საინაუგურაციო ლექცია სადაც ის ეგონობა პაზოლინის და შესაბამისად კიდევ ვიტყოდი რომ პაზოლინის ეს დაგნობით შეგვიძლია დავინახოთ აქ გრამშიც ახლა დაუბრუნდეთ გრამშიც დაუბრუნდეთ რა კუთხით ანუ გრამშისთვის და ეს არის 10-იანი წლები, როგორც საუბრობს 10-იანი წლები, მას შემოქმს ასეთი განსაზღვრება პირველად თავი. რომ კულტურა არ წარმოადგენს გარკვეულ ცოდნათა და ერთობლიობას, არამედ კულტურა არის ადამიანის თვითდისციპლინა. თვითდისციპლინა და ამავე დროს საკუთარი ისტორიული ღირებულების გაცნობიერება. ანუ მას ის შემოაბრუნებს მას დაყავს აბსოლუტურად ინდივიდუალური სტრატეგიისაკენ მიმართავს იმას, რაცაც შეიძლება ეწოდოს კულტურა. ეხლა ნახოთ შემდგომი განვითარება. და ამ შემდგომ განვითარებას ხედავ სწორედ იმ ტექსტის ფრაგმენტში, რომელიც იყო ჩვენს რიდერში შეტანილი. რა სურათი იხატება ამ ტექსტში? მოდით პირდაპირ წავიკითხოთ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი განსაზღვრება ამ ტექსტიდან, რომელიც დასაწყისშივე არის მოცემული და ვცადოთ მისი გაგება. ხა ნახეთ, ყოველი საზოგადოებრივი ფენა ასრულებს განსაზღვრულ მხოლოდ მისთვის დამახასიათებელ ფუნქციას ეკონომიკური წარმოების პროცესში. ამ შემთხვევაში რეზისთან თაკვედრაში მივდივართ და ქმნის ინტელექტუალის ერთან რამდენიმე ფენას. ეხლა ნახეთ შემდგომი განვითარება როგორი არის. მოდით ჯერ ვიმსჯელოთ ამ დებულებას. ანუ ბაზის ზედნაშენის ტიპის კავშირი არის დაცული ამ დებულებაში, ამ ფრაზაში. ანუ კონკრეტულ კულტურას ანუ თქვათ ინტელექტუალის ან ინტელექტის მატარებელი ტიპის სუბიექტის ფორმა უკავშირდება კონკრეტულ საზოგადოებრივ ეკონომიკურ ურთიერთობათა პროცესს. ახლა რანაირად ხდება ამისი გაში და დავინახავთ მე რა შედეგებამდე მივყავართ. პირდაპირ გადავალ იმ განსაზღვრებაზე, რომელიც ერთი განსაზღვრება იყო ის, რომ კულტურა არის ნაჩვენები, როგორც გარკვეულ ცოდნათა, სხვადასხვა სფეროთა ცოდნათა ერთობა და ეს არის პრინციპში ყველაზე განსაზღვრული ზოგადი და ხშირი განსაზღვრება კულტურისა. შეიძლება იყოს მეცნიერების, ხელოვნების, სხვადასხვა სფეროების მთლიანობა და მთლიანობა ამავე დროს
საერთო ევროპულ დონეზე. ანუ ლაპარაკი არის საერთო იტალიურ კულტურაზე, საერთო ფრანგულ კულტურაზე, საერთო რუსულ კულტურაზე, საერთო ქართულ კულტურაზე, თურქულ კულტურაზე და ასე შემდეგ. ეს ერთი რასაც ჩვენ ეს პირდაპირ დავინახავთ და თვალში გაიცემა ხო? რასაიდან ჩდება ასეთი წარმოდგენა? და რას უკავშირდება ის? ეს რა თქმა უნდა უკავშირდება თავისთავად ერის, ნაციის ახალგაზრდობას, რომელიც დასავლურ კულტურაში და შემდგომ დასავლურ კულტურიდან გამომდინარე მოედო თემსოფლიოს სწორედ ფრანგული მნიშვნელობით ნაციის ნაციების ანუ ერების გაჩენას. მოდით ორიოდე სიტყვით მაინც დაუბრუნდები უკვე ვახსენე, მაგრამ კიდე გავიმეორებ. შუა საუკუნეებში იმ გაგებით, როგორი გაგებითაც ჩვენ ვლაპარაკობთ ერებზე, შეუძლებელია ლაპარაკი, იმიტომ რომ თავისთავად ეს ცნება არ არსებობს. კიდევ ვიმეორებ, ნაცია ან ეთნოსი ნიშნავს სისხლით მონათესავეთა ერთობას. თავისთავად განსაკუთრებით ეს ეხება ქრისტიანულ ან ისლამურ სამყაროს, რამდენადაც მონოთეისტურ სამყაროებს, მონოთეისტურ რელიგიებს, ისინი ნეგატიურად განიხილავენ სწორედ ამ ეთნოსებს და ნაციებს. ანუ ეს ნიშნავს გარკვეული ტიპის სეპარატიზმს და სეპარატიზმი უკავშირდება აგრეთვე სწორედ ამ მონოთეისტური რელიგიების მიერ შემოტანილ ტერმინს პაგანოს, ანუ წარმართულს. ხო, წარმართები შეიძლება იყვნენ ეროვნებები. ჰქონდეთ ხო წარმართებს აქვთ ეროვნებები. ლათინურში არის ამ შემთხვევაში შემოდის პაგანოს, არა? პაგანოსი ნიშნავს, ну თავისი ეტიმოლოგიურად ნიშნავს სოფლის მოსახლეობას. მოდით ამაზეც ვილაპარაკოთ, სოციალურ გუშინ მქონდა კერძო საუბარი ამ თემაზე, რა დაპირისპირება და რა განსხვავება არსებობს ქალაქის და სოფლის ან урბანულ და არაურბანულ კულტურებს შორის, ну ესე ვთქვათ, ქართულში სოფლურს აქვს განსაკუთრებით უარყოფითი, ხშირად უარყოფითი შინაარსი, თუმცა ეს არ არის მარტო ქართულის დასახურება, ეს არსებობს უკვე ანტიკურ ხანაში და იმიტომ რომ არსებობს ბერძნულში პოლიტეა, ქალაქის მოსახლეობა და არსებობს უცნაური პატრიოტაი, ანუ ეს არის სოფლის მოსახლეობებს, მოსახლეობებს, არა ქალაქის ცხოვრებებს, არა მოქალაქეებს ეძახიან პატრიოტებს. და პატრია მამულიდან მომდინარეობს, ანუ მიწის ნაკვეთი და მიწასთან მიმობიდან. აი ამ სემანტიკურ ველში შეგვიძლია ვთქვათ, იბადება ეს გამმიჯნელი ფორმულა. ქრისტიანისტვის, ანუ იმ ქრისტიანული თეოლოგიის მიერ გამომუშავებული წარმოდგენების თანახმად, არსებობს ქრისტიან ადამიანს აქვს ერთადერთი სამშობლო. ცათა სასუფეველი, ხო? ვიცოდი რომ იცოდით და ცათა სასუფეველი და ნებისმიერი გამოვლინება მიწიერი სამშობლოს ეს არის წარმართული. ანუ შესაბამისად აბსოლუტურად ნეგატიური ნიშნით განსაზღვრული. მაგრამ შემდგომში ეს იცვლება. შემდგომში იცვლება სწორედ ისევ და ისევ შუა საუკუნეების, გვიან შუა საუკუნეების ევროპაში, როდესაც ისევ და ისევ ფრანგებიდან მოდის ეს, როდესაც შემოდის თქვათ იგივე ესეთი ტიპის ფორმულა, როგორც არის მეფისა და სამშობლოსათვის პრო რეგე ეტ პატრია. და აქვე უკვე ხვდებით რაზე არის ლაპარაკი. ეს არის რა არის კოლექტიური იდენტობის განსაზღვრული შუა საუკუნეების ადამიანისთვის. აი თქვათ იმას, ვისაც ჩვენ უწოდებთ ქართველს. ეს არის ორი ნიშანი. პირველი არის რომელი სუვერენის ქვეშევრდომი ხარ, ვის მიმართ ხარ ლოიალური, საქართველოს ლოიალურობა რაღაცა უცნაური მნიშვნელობა აქვს, ესეთი რაღაცა თითქოს კეთილგანწყობის თუ ამცი და არა სწორი შინაარსი ერთგულ ქვეშევრდომი. ლოიალობა ნიშნავს, რომ მე ვარ ერთგულების ფიცი მაქ მიმდებული. კი, სწორი, ერთგულება და ქვეშევრდომობა მაქვს.
ერთგულება უკვე ნიშნავს ქვეშევდომობას, ერთგულება არ არის, მეგობრები ვართ ერთგულები, თუ მე ვარ ლოიალური შენს მიმართ, ეს შენს დომინანტობას ვაღიარებ. ანუ რომელი მეფის საგმი ვარ ლოიალური. და მეორე ფაქტორი, ეს არის კონფესიური ფაქტორი. რომელი ეკლესიის მრევლი ვარ, მაგრამ მაშინ ის კი არ არის რომელი მოძღვარი მყავს და ვისი არამედ აქ არის უკვე კონფესიონალური ერთობაზე და რა თქმა უნდა ამის საფუძველი არის ქრისტეს მისტიური სხეული. და ვისთან ერთად ვატარებ მე ევქარისტიულ რიტუალს. აი თქვა განხეთქილება სომხებსა და ქართველებს შორის როდესაც ხდება, ეს არის კონფესიური განხეთქილება და შემდგომში თქვა სარწმუნოებით სომეხი შეიძლება იყოს, მაგრამ ეთნიკურად ქართველი ამას არ აქვს მნიშვნელობა. ის არის სომეხი. ისევე როგორც სარწმუნოებით ქალკედონიტი, ეს უკვე ტერმინი არის, აღნიშნული ტერმინი არის, ბიზანტიას მეცხრამეტე საუკუნეში გაჩენილი ტერმინი. თქვათ რომ ქართველი მე-11 საუკუნის ქართველმა თქვას ბიზანტია, ეს სისულელე იქნება, იმიტომ რომ ალბათ ბიზანტია მის ცნობიერებაში ეგეთი რაღაცა არ არსებობს. ასე ქალაქი ბიზანტიონი კონსტანტინოპოლი, მაგრამ არა ბიზანტიის იმპერია, რომის იმპერია. მოკლედ აი ეს ტერმინები ძალიან ხშირად გვერევა ხოლმე. მაგრამ რა მინდოდა მეთქვა, ახალი განსაზღვრება შემოაქვს საფრანგეთის რევოლუციას. ერის ნაციის, ანუ იმ ნიშნულობით, რომელსაც დღესაც ხვაროთ, რომ არსებობს თქვათ სიტყვაზე ფრანგი ერი, ან ქართველი ერი და აი ეს რაც შეგვი წინაპრები. და ის წინაპრები რო არსებობენ, რომელსაც ქრისტიანობა უწოდეს წარმართობას და პაგანის იმ წინაპრების თაყვანისცემას და მათი კულტის წინ წამოწევასთან გადიდებას, პერსპექტივა იცვლება. პერსპექტივა იცვლება ისეთ დონეზე, რომ მე-19 საუკუნის დამდეგისათვის ევროპელი ახლად გაჩენილი ნაციები იგონებენ საკუთარ წინაპრებს. ე მაგალითი, ყველაზე პოპულარული მაგალითი რო ავიღოთ, ობელისკი და ასტერიქსი. ობელისკი და ასტერიქსი რომ არიან ფრანგების წინაპრები, ეს გამოიგონეს მე-19 საუკუნის დასაწყისში. არავინ არ იცოდა მათი არსებობა, მოხდა გაიგივება. ან არმენიუსი, ან ჰერმანი, როგორც გერმანელების ეროვნული გმირი. ეს გამოიგონეს მე-19 საუკუნეში, არავის ახსოვდა იმის ვინ რის ჰერმანი რა ჰერმანი. 1927 წელს სერგი დანელია, ძალიან მნიშვნელოვანი ქართველი, ჩემი აზრით ერთ-ერთი გამორჩეულად საინტერესო ქართველი მოაზროვნე და ფილოსოფოსი. 1927 წელს ამბობს ესეთ რაღაცას, რომ ილია ჭავჭავაძემ კი შემოიტანა ერის და მამულის ცნებები, მაგრამ დღეს ეს ხდება 1927 წელს. ვერც იმერელი, ვერც მეგრელი, ვერც კახელი და ვერც ქართლელი მაცნობიერებამდე ეს არ მისულა. რო კითხა ვინ ახარ, გეტყვის რომ მე ვარ გურული, მე ვარ იმერელი, მე ვარ კახელი. რეალურად თუ ამას გავითვალისწინებთ, არა, რეალურად ქართველის როგორც საერთო ცნების გამოგონება ხდება, განხორციელება. გამოგონება შეიძლება ვთქვათ, რომ ეს ილია გამოიგონეს. განხორციელება ხდება საბჭოთა პერიოდში. ან ცნობიერებაში გაჯენა, რომ შენ ხარ ეს ერთი ყველანი. მთელი რიგი სამუშაოებით, ეს არის ინტელექტუალური სამუშაოებით. აი ის რომ ჩვენ ვამბობთ, რომ მე ვარ რა ვიცი, ბაგრატ მეოთხის, დავით აღმაშენებლის, თამარ მეფის, ერეკლე მეორის და იმათი შთამომავალი და ესენი არიან ჩემი წინაპრები, ეს არის ინტელექტუალური სამუშაოს შედეგი. და მივყვეთ თავარი ნიუანსი, რო თავარი მომენტი დავიჭიროთ, რა იყო ახალი და განსაკუთრებული გრამშის ნაზრებში, რომელიც უკავშირდება კულტურას. ახლა კიდევ ერთხელ მინდა აღვადგინოთ ის ფონი, რის რა კორექტივა შემოაქვს გრამშის, რაც არის მოცემული იმ ფრაგმენტში ჩვენ რიდერში, რომელიც ყოფა საკითხავად აღებული. ანუ კულტურა განიხილება როგორც ერთი ეროვნული მთლიანობა. გრამში აანალიზებს და ეჭვქვეშ შეაყენებს ამას, რომ ესეთი რამე საერთოდ შესაძლებელი არის და არსებობს. და მისი ანალიზის შედეგი არის, რაც დღეს ჩვენ პრინციპში გრამშისგან დამოუკიდებლადაც ვიცით. არსებობს კონკრეტული ადამიანები, შეგვიძლია ვთქვათ გარკვეული იდეოლოგიური ჯგუფები, რომლებიც ახდენენ კონსტრუქციას. ქმნიან კონსტრუქციას. ჩვენ შეიძლება გავიგონოთ ხოლმე რა ტერმინს, ეს არის კონსტრუქცია.
ანუ ხელოვნურად შექმნილი რაღაცა მთლიანობა. ასე ხდება გერმანიაშიც, საფრანგეთშიც, იტალიაშიც, რუსეთშიც და ნუ შესაბამისად იქიდან შემოდის ჩვენ. და შესაბამისად ამავე მოდელებით პირველად ვთქვათ არა მეცნიერული ფორმით ამას აკეთებს ილია ჭავჭავაძე და თერგდალეულები უფრო მეტად კრიტიკული აპარატით ნიკო ნიკოლაძე, რომელიც სხვა თემატიკაზე სხვა რამ აინტერესებს ნიკო ნიკოლაძეს, უფრო პრაქტიკოსი ადამიანია თავის ნაწერებში, განსხვავებით ილია ჭავჭავაძე, რომელიც პოეტურ რეფორმით ქმნის ამას. შემდგომში ჩნდებიან ისტორიკოსები, რომლებიც იწყებენ კონკრეტულ კვლევებს. ყველაზე მეტად, რა თქმა უნდა, ივანე ჯავაშვილი. რა მოდელზე არის, ანუ ნაციონალური კულტურა, ვთქვათ, რომ არსებობს იტალიური კულტურა, ეს არის კონსტრუქცია. მაგრამ რა ნიშნავს კონსტრუქცია? ვინ შექმნა ეს კონსტრუქცია და რატო შექმნა ეს კონსტრუქცია? აი ეს გავიგოთ და მე დავინახავთ რა კორექტივა შემოაქვს გრამშის და რატომ აძლევს ის კლასობრივ ხასიათს კულტურას. არის წარმოდგენა ასეთი, ერთ ქუთაისელსაც ვახსენებთ ამ კონტექსტში, ქუთაისის გიმნაზიის დამთავრებულს, რომელიც თეორიებით ძალიან ბევრ თვალსაზრისით ახლოს არის გრამშის თეორიებთან, ესე ნიკო მარი. გრამში, ხო, ვინ გამოიგონა, ვისი შექმნილი არის, თქვათ, სიტყვაზე იტალიური კულტურა. და რას ნიშნავს ეს? აი, აქ უკვე შემოგვაქვს სწორედ ის მეორე ცნება, რომელსაც ვერ გავყვები, მომიტევეთ, ძალიან შორს დაგვიყვანს, ჰეგემონიური კულტურის. ჰეგემონიური არ იგივდება მართლ პოლიტიკურ ძალასთან. ხო, თქვათ, რომ, რა ვიცი, ნაციონალური მოძრაობა არის ჰეგემონიური ძალა, გრამშიანული პერსპექტივით არასწორი იქნება, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობა ეს ან ქართული ოცნება, რა არის ქართული ახლა ნაციონალური მოძრაობა, ავიღე, იმიტომ რომ ეს ერთი პარტია არის გასხვავებით ქართული ოცნებისგან, რომელიც ვერ გაიგებს რა არის რაღაც. ყველაფერის ნაზავი და დიდი აჯებსანდაკია რა. ანუ ურთიერთსაწინააღმდეგო პოლიტიკური პოზიციების ან ორიენტაციის დაჯგუფებები არის მასში განერთიანებული. კოალიცია კი, მაგრამ ერთი პოლიტიკური ძალა არის. ანუ ეს არ იგივდება ერთ კონკრეტულ პოლიტიკურ პარტიასთან ან მართლ ძალასთან. ჰეგემონია იქმნება სწორედ გიორგიმ რაც ახსენა ალიანსების მეშვეობით. ნუ გრამში ყავს ალიანს არა კოალიციას. არის ალიანსები, ვთქვათ, როდესაც რამდენიმე ჯგუფი შეიძლება გაერთიანდეს რაღაცა სხვა ნიშნით. შეიძლება მე ვიყო სოციალისტი, ბექა იყოს კომუნისტი, ზაზა იყოს ლიბერალი, საბა იყოს ექსტრემისტი, რაღაცა ესერი, მაგრამ ჩვენ ვთანხმდებით რაღაც საერთო პრინციპებზე, ან ჩვენ გვაერთიანებს რაღაცა საერთო პრინციპები და ამ ტიპის საერთო ნიშნით გაერთიანება ქმნის ჩვენგან ჰეგემონიურ ძალას. თუ კი ჩვენ ამას ვახერხებთ, რა თქმა უნდა. და იმ ჰეგემონიური ძალის შეცვლა არის შესაძლებელი ისე, რომ მას სხვა ტიპის ალიანსები დაუპირისპირდეს. და მათ მოიპოვონ, ჩაიგდონ, დაამყარონ ჰეგემონია. და კიდევ ვიმეორებ, ეს არ ნიშნავს პოლიტიკურ, პარლამენტ, საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვებას ან დელეგირებას საკუთარი ძალის. კაი, გადავიდეთ ისე იმ კორექტივაზე, იმ ცვლილებაზე, რომელიც შემოაქვს გრამშის და რატომ თუ დაიღალეთ და ამიტომ მიმყავს ბოლოსკენ. გრამში ამბობს ასეთ რამეს, რომ ეს არის შექმნილი სწორედ გარკვეული ჰეგემონიური ძალების მიერ, შექმნილი კონსტრუქცია და ყოველთვის დაიყვანება, როდესაც ლაპარაკობენ კულტურაზე, გარკვეული ტიპის კულტურულ ელიტაზე. ეს არის ჯგუფი ადამიანებისა, ინტელექტუალები, ხელოვანები, მეცნიერები, თეორეტიკოსები, მწერლები, რაღაც მუსიკოსები და ასე შემდეგ, რომლებიც საკუთარ თავს განიხილავენ როგორც სარკე სოციალურ კლასს, ან სოციალურ ფერს. იმას, რასაც უკეთესად გამოხატავს რუსეთში წარმოშობილი ტერმინი ინტელიგენცია. ძალიან ხშირად აიგივებენ კიდევაც ამ
იყენებენ ამ ტერმინს ინტელიგენციას. თუ რუსულმა ენამ მოგცა ესეთი განსაზღვრება და ძალიან ხშირად არის რუსული ფორმით გადატანილი ხოლმე ევროპულ ენებში ინტელიგენციის სახით. და ინტელიგენციისას აქვს წარმოდგენა იმისი, რომ ის არის გაყენებული სოციალური ცალკე რაღაცა კლასი ან ფენა. სიმდვიში ეს ესე არ არის. არ არის რამდენადაც ისინი მიეკუთვნებიან სწორედ აი ამ კონსტრუქციას, ჰეგემონიურ კონსტრუქციას. ხელოვნურად შეგვეწეწებს. ახლა აქ უკვე შემოაქვს კიდევ ერთი ცვლილება გრამშის. ამოსავალი პრინციპი პოლიტიკურიც და ფილოსოფიურიც არის ის, რომ ყველა ადამიანი არის ინტელექტუალი. ყველა ადამიანი შეგვიძლია ესე გავიგოთ კიდევაც, ყველა ადამიანში არის ინტელექტუალური პოტენციალი. მაგრამ ეს არ გულისხმობს იმას, რომ ის აუცილებლად ეწეოდეს ინტელექტუალურ შრომას. ან იყოს ინტელექტუალი. მაშინ ეს არის ჩადებული. მიუხედავად იმისა, და ის კიდევ უფრო შორს მიდის. მიუხედავად იმისა, რომ ის არ მიეკუთვნება აი სოციალურ ფენას, რომელსაც პირობითად უწოდეთ ინტელიგენცია. ანუ ის არ არის დაკავებული ინტელექტუალური საქმიანობით. შეიძლება იყოს ეს ფაბრიკის მუშა, შეიძლება იყოს ფერმერი, გლეხი და ასე შემდეგ, რა ვიცი. სხვადასხვა სფეროები რომ წარმოვიდგინოთ, არა? ვაჭარი, ხელოსანი, ანუ ერთ-ერთი ყველაზე დიდი გვიან შუა საუკუნეების მისტიკოსი გერმანელი იაკობ ფრომე იყო მეწარმე. თავად ქრისტე იყო დურგალი. ამასთანავე კიდევ ერთი ნიშანდობლივი მომენტი არის, სადაც აი ეს ერთიანი მთლიანობა, მონოლითურობა კულტურისა იშლება სხვადასხვა ნაწილებად. და აქ შეგვიძლია სწორედ დავაკავშიროთ ნიკო მარის ლინგვისტურ თეორიასთან, რომელსაც ორი ოდესით აქვე მოგახსენებთ, და შეგვიძლია პარალელები დავინახოთ მარსსა და გრამში შორის. მე ვეძიებ, შეიძლება არასაკმარისად, მაგრამ ვერ ვიპოვეთ ჯერჯერობით, ვერ მივაგებ ისეთ ახვედრას, რომ არ ვიცი, ან მარმა იცოდა გრამშის თეორიის შესახებ, ან პირიქით გრამში იცოდა მარის შესახებ, არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში მე ამის ნაკლები ჯერჯერობით ვერ მივაგებ. არა, ძალიან საინტერესო ახვედრებია მათ შორის. გრამში ამბობს, რომ ყველა სოციალურ ფენას, ყველა სოციალურ კლასს ყავს საკუთარი ინტელექტუალი. ანუ შესაბამისად ყველა სოციალურ არსებობს არა ერთიანი თლიანი მონოლითური კულტურა, იქნება ეს ნაციონალური კულტურა თუ რაღაცა ნიშნების ერთობლიობით გაერთიანებული, ესეთი რამ არის ისე და ისე გავუმეორებ და პოლიტიკის კონსტრუქცია, არამედ არის სიმრავლე კულტურებისა მთელი თავისი დელეგირების მეშვეობით სწორედ ინტელექტუალების სახით. რაც გასაგებად ვამბობ თუ არა. თქვათ, არსებობს პროლეტარული კულტურა, შეგვიძლია ვთქვათ, მუშათა კულტურა არსებობს. არსებობს გლეხური კულტურა, თავისი დამახასიათებელი ნიშანთვისებებით. არა მარტო მენტალური მხარით. ყოველთვის როდესაც თქვათ არის ლაპარაკი რომელიღაც სოციალურ ფენაზე, აქ მხედველობაში აქვთ ხოლმე ძირითად მენტალური მომენტები. აი თქვათ გლეხური მენტალიტეტი არის, გავიგებთ არა, როი რაღაცა ტიპის დამოკიდებულებათა ერთობა, ან ქცევის სახეობათა ერთობა და შეგვიძლია დავსაზღვროთ და ვარქოთ გლეხურობა. და ლაპარაკობენ მენტალურობა, მენტალიტეტზე, მაგრამ არა კულტურაზე. და აი სიახლე, რომელიც შემოაქვს გრამშის, არის სწორედ ის, რომ არსებობს სიმრავლე მრავალფეროვნება კულტურათა. და ერთსა და იმავე კულტურულ სივრცეში, თუ ავიღებთ ამას, იტალია იქნება, საქართველო იქნება, არსებობს აგრეთვე კონკურენცია და ბრძოლა სხვადასხვა სოციალურ კულტურებს შორის. მარმა ჩამოაყალიბა ენობრივი თეორია, რომელიც შემდგომში დაკმაოდა აკრძალა სტალინმა და გამოაცხადა ანტიმეცნიერულად. მარი საკუთარ თავს უწოდებდა მარქსისტს და მას შექმნა კლასობრივი ენის კლასობრივი თეორია. და სწორედ ეს გახდა მისი აკრძალვის საფუძველი, თუ მიზეზიც.
მარის თანახმად და ის იმან შეიძლება ითქვას, რომ ძალიან მართლაც საკმაოდ შორს გაუდია კიდევაც. არსებობს არა ეთნიკური ენა, როგორც არის თქვა ქართული ენა, როგორც რაღაცა გარკვეული სტანდარტების მქონე, არამედ არსებობს კლასობრივი ენები. კერძოდ ის, რომ თქვა ქართულ მუშათა კლასს და ვიეტნამელ მუშათა კლასს აქვს ერთი და იგივე ენა. ან ფრანგ გლეხობას და სომეხ გლეხობას და თურქ გლეხობას აქვს ერთი ენა. მარის თეორიების სირთულე იყო ისიც, რომ ის არ ვიცით რატომ, რანაირად შეიძლება აიხსნას ეს, მას არ აქვს ეს გავრცობილი და დამუშავებული ის ძალიან ის თეორიებს უფრო მეც ავითარებს, ვიდრე ახერხებს ან ასწრებს მათ პრაქტიკულ გასაკეთებას. შესაბამისად უკვე მიდის რაღაცა გარკვეული ტიპის აბსურდებამდე, როდესაც თქვა ამტკიცებს, რომ ენობრივი სტრუქტურის მეშვეობით შეგვიძლია თქვა, რომ თქვა გერმანელი პროლეტარიატის, ანუ თქვა მუშათა კლასის ენა ნათესაობრივად უფრო ახლოს არის ქართველი მუშათა კლასის ენასთან, ვიდრე თქვა გერმანული და ინგლისური ენები ეთნიკურ დონეზე. მაგრამ ამ მისი გაგებაც შეგვიძლია გარკვეული რაციონალური ელემენტი დავინახოთ, თუ ჩვენ სხვა ჭრილში გავიგოთ. და სწორედ შეიძლება გამოდეს თეორია და გვეხმაროს მარის თეორიების გაგებაში. აი შემოდგომისთვის გვეგმავთ ჩვენი ინსტიტუტის, სწორედ სოციალური და კულტურის კვლევების ინსტიტუტის სპეციალურ კონფერენციას ნიკო მარის თეორიების შესახებ. და ვეცდებით, რომ ამის თემატიზაციაც მოვაკეთოთ. ანუ კიდევ ერთხელ რომ გავიმეორებ, მოდი ამას შევაჯამებ და დავიწყოთ დისკუსია და თქვა პასუხზე გადავიდეთ. არსებობს თქვა ერთი მხრივ აი ესეთი წარმოდგენა, რომელსაც გრამში უწოდებს, სწორედ გამშენებელი პერსპექტივიდან არის რაღაც და ერთი კონსტრუქცია საყოველთაო კულტურის შესახებ და ამ საყოველთაო კულტურის წარმოდგენის უკან დგას კონკრეტული ჰეგემონიური ძალების შეკრება გავიაზროთ და მის სანაცვლოდ სინამდვილეში სურათი სხვაგვარია, არსებობს სოციალური ნიშნით წარმოდგენილი კულტურები, მრავალფეროვნება და მრავალფეროვნება მათი დელიგირებული ან გამოხატული იმით, რომ ყველა სოციალურ ფენას ყავს საკუთარი ინტელექტუალები ან ინტელიგენცია, ჯიგული გამოვაყენოთ ეს ტერმინიც. აი ეს ორი ურთიერთსაპირისპირო მოდელი სწორედ ამ თემატიკაზე იყოს იგივე ამ ჩვენს ვიდეოში მოცემულ ტექსტში ლაპარაკი.